ვითარება პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ადგილზე შეკრებილი სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები საკანონმდებლო ორგანოში შესვლას ცდილობენ. ჩვენ ახლა ჩვენს კორესპონდენტ ლიკა ალელიშვილს ჩავთავთ ადგილიდან პირდაპირ ეთერში. ლიკა, რა ვითარება ამ დროისთვის, რა ხდება ბოლო ინფორმაციას ველოდებით ჩვენგან? ამ დროისთვის აქციის მონაწილეები მიემართებიან პარლამენტის წინ მიმდებარე ტერიტორიისკენ. მათ რამდენიმე წუთის წინ სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება ჰქონდათ პარლამენტში საშტაბიუროსთან შესასვლელთან. ისინი მოითხოვდნენ, რომ პარლამენტში შესულიყვნენ და შეხვედროდნენ ფორუმის საორგანიზაციო კომიტეტს, ვინც უზრუნველყო რუსი დეპუტატის ჩამოყვანა საქართველოში. ჩვენ ვესაუბრეთ დავით ქაცარავას, რომელიც სწორედ ამ ინციდენტის მთავარი მონაწილე იყო. დავით ქაცარავა ამბობდა, რომ მას და მის მომხრეებს პარლამენტში შესვლა სურდათ იმის გამო, რომ მოეთხოვათ ოფიციალურად და წამოეყენებინათ საკუთარი მოთხოვნები. აქციის მონაწილეები ითხოვენ, რომ მოხდეს გავრილოვის დეპორტაცია და საორგანიზაციო კომიტეტმა ბოდიში მოუხადოს ქართულ ხალხს იმისთვის, რომ რუსი დეპუტატი საქართველოში ჩამოვიდა და დღეს საკანონმდებლო ორგანოში იმყოფებოდა. როცა იცი რომ სპიკერი იქნება გავრილოვი, კაცი, რომელიც ამ პარლამენტშიც და წინა მოწვევის პარლამენტშიც, როცა მხარი დაუჭირა აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებელ ქვეყნებად აღიარებას, საქართველოსგან მოწყვეტა, საქართველოს ოკუპაციას, ასეთ ვითარებაში როგორ შეიძლება ის პარლამენტში სიტყვით გამოდიოდეს. კომუნისტი მოგვივინა როგორც ერთმორწმუნე მართლმადიდებელ ქვეყანათა ასამბლეის თავმჯდომარე და აი აქ იჯდა პარლამენტის თავმჯდომარის. ამაში ეს არის უდიდესი შეურაცხყოფა. ჩვენ ვაგრძელებთ ვუბრუნდებით ლიკა ალელიშვილს, რომელიც პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე იმყოფება, სადაც ცოტა ხნის წინ იყო დაძაბული ვითარება. ლიკა, პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ? დიახ, ამ დროისთვის აქციის მონაწილეებმა უკვე რუსთაველის გამზირზე ჩამოინაცვლეს. მათ თქვეს, რომ მათი პროტესტი გაგრძელდება პარლამენტის წინ და ისინი დაშლას არ აპირებენ იმ დრომდე, სანამ მათი მოთხოვნები არ შესრულდება. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ ისინი აპროტესტებენ რუსეთის ოკუპაციას, მოითხოვენ გავრილოვის დეპორტაციას საქართველოდან და ასევე საორგანიზაციო კომიტეტმა მოითხოვენ, რომ მოუხადოს ბოდიში ქართულ ხალხს, რადგან მათი თქმით ამით დაირღვა საქართველოს უფლებები, საქართველოს სახელმწიფო ამ გადაწყვეტილებით არ დადგა შესაბამის ადგილას და მან თავი დაუხარა რუსეთს. როგორც გითხარით, რამდენიმე წუთის წინ იყო ფიზიკური და სიტყვიერი დაპირისპირება საქართველოს პარლამენტის შესასვლელთან. აქციის მონაწილეები საკანონმდებლო ორგანოში შესვლას ცდილობდნენ, თუმცა მათ ამის საშუალება მანდატურებმა და საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა არ მისცეს. ამ დროისთვის კი, როგორც გითხარით, პარლამენტის შესასვლელიდან აქციის მონაწილეები დაიძრნენ და ჩამოვიდნენ რუსთაველის გამზირისკენ. ისინი ამბობენ, რომ პარლამენტის წინ დარჩებიან და საკუთარ პროტესტს კვლავ გააგრძელებენ. ქართული პოლიცია იცავს გავრილოს. ქართული პოლიცია იცავს ოკუპანტებს. აი ეს მოხდა ახლა აი აქ პარლამენტში. არ მოგცეს საშუალება შევხვედროდით იმ საორგანიზაციო კომიტეტს, რომელმაც უზრუნველყო ოკუპანტის ჩამოსვლა საქართველოში, რომელმაც უზრუნველყო ოკუპანტის პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში დაჯდომა, სასწრაფო დეპორტაცია გავრილოვის, სასწრაფო დაუყოვნებელი დეპორტაცია და ის ჯგუფი დეპუტატების, რომელმაც უზრუნველყო ეს მოღალატეობრივი მოქმედება, საჯარო ბოდიში მოუხადოს ქართულ მოსახლეობას. ჩვენ უნდა მოვითხოვოთ ნათელი პოლიტიკური პასუხი, განმარტება, ვისი მეთვალყურეობის თუ კონტროლის ქვეშ დაიგეგმა ეს ღონისძიება და ვინ არის პასუხისმგებელი იმაზე, რომ პარლამენტის სპიკერის სკამზე ზის რუსი დეპუტატი და ლაპარაკობს ყველაზე მაღალი ტრიბუნიდან ქვეყანაში, რომლის ტერიტორიის ოკუპაციასაც აგრძელებს მისი ქვეყანა და რომლის ქვეყნის პოლიტიკის შედეგებსაც ძალიან მძიმედ გრძნობს და იმკის ქართველი ხალხი ჯერ კიდევ. ქმედებას, რომელიც პირდაპირ არის სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართული დანაშაული, ეს ნიშნავს, რომ ისინი ფაქტობრივად შლახავენ საქართველოს დამოუკიდებლობას, ტერიტორიულ მთლიანობას და პატივს არცემენ ქართული ხალხის ეროვნულობას და დამოუკიდებლობას. ჩვენ მოგვიწოდებს რუსულად, როდესაც საქართველოს 20% არის ოკუპირებული, ეს არის ყოველდღე წარმოუდგენელი. შესაბამისად, ჩვენ ჩავთვალეთ ჩვენ მოვალეობად, რომ დგარიყავით აქ და გაგვეპროტესტებინა ეს მდგომარეობა.
როგორც თავადაც ხედავთ, საპროტესტო აქციამ უკვე გადმოინაცვლა რუსთაველის გამზირზე და აქციის მონაწილეები იკრიბებიან პარლამენტის შენობის წინ. ისინი ამბობენ, რომ დაშლას არაპირებენ მიუხედავად იმისა, რომ დელეგაციამ, რომლის შემადგენლობაში წინ ყოფებოდა რუსი დეპუტატი საკანონმდებლო ორგანო საქართველოში უკვე დატოვა. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ ისინი გააგრძელებენ მაინც საკუთარ პროტესტს, რაც შეეხება აქ მოსულ ადამიანებს. ისინი რამდენიმე საათის წინ შეიკრიბნენ პარლამენტის შესასვლელთან, რამდენიმე საათის წინ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წევრები და რიგითი მოქალაქეები იყვნენ შეკრებილები. მადლობა ლიკა, ეს ლიკა ალელიშვილი იყო. მე შეგახსენებთ, რომ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიასთან რამდენიმე წუთის წინ იყო სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება პოლიტიკური ჯგუფების ნაწილმა შენობაში შესვლასა და თუმცა მათ ამის საშუალება არ მიეცათ და ახლა ვნახოთ თუ რა ხდება პარლამენტის შენობის შიგნით, სადაც უკვე სხდომათა დარბაზი ცარიელია და დეპუტატების ნაწილმა და ასევე დელეგაციის წარმომადგენლებმა დატოვეს შენობა. ანა ბროლაძეს ჩავრთავთ ახლა პირდაპირ ეთერში. ანა, რა შეფასებები კეთდება და რა ვითარებაა თავად შენობაში? ამ წუთისთვის შეიძლება ითქვას, რომ საკანონმდებლო ორგანოში სიმშვიდეა და დეპუტატები ჟურნალისტებთან კომენტარების რეჟიმში არიან, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ დრამატულად და ხმაურიანად განვითარდა მოვლენები სხდომათა დარბაზში მომხდარის შემდეგ. სხდომათა დარბაზის გარეთაც იყო ხმაური და არაერთხელ რა მოხდა და რატომ მოხდა ის, რომ საქართველოს პარლამენტში სხდომათა დარბაზში პარლამენტის თავმჯდომარის კამიდან რუსი დეპუტატი კომუნისტური ფრაქციის წევრი სერგეი გავრილოვი რუსულად მიმართავდა სტუმრებს ამ სესიის ფარგლებში. ამის ასახსნელად ზაქარია ქუცნაშვილი გამოვიდა ბედიასთან. ზაქარია ქუცნაშვილი არის მართლმადიდებელ საპარლამენტო საერთაშორისო ასამბლეის ქართული დელეგაციის ხელმძღვანელი, თუმცა მას არ მისცეს ჟურნალისტებთან კომენტარის გაკეთების და განმარტებების შესაძლებლობა. იყო ხმაური დაპირისპირება, სამოქალაქო აქტივისტები, ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს მხარდამჭერები და პარტიის ლიდერები, დეპუტატებიც დაუპირისპირდნენ ზაქარია ქუცნაშვილს და დეპუტატ მხოლოდ სიტუაციის დამშვიდების შემდეგ მიეცა შესაძლებლობა, რომ ჟურნალისტებისთვის გაეკეთებინა კომენტარი. ზაქარია ქუცნაშვილი იხდის ბოდიშს და ძალიან სამართლიანად მიიჩნევს საზოგადოების აღშფოთებას. ამბობს, რომ მას ჰქონდა ინფორმაცია, რომ ბერძნულ ენაზე გენერალურ მდივანს უნდა წაეყვანა ორგანიზაციის სხდომა, თუმცა მისი ინფორმაციით და განმარტებით დარბაზში შეიცვალა სიტუაცია. მას შემდეგ, რაც მეორე სკამი შემოიტანეს, რომელიც უკვე განკუთვნილი იყო რუსი დეპუტატისთვის, ის მიხვდა, რომ დღის წესრიგით გათვალისწინებული თანამიმდევრობა შეიცვალა. ზაქარია ქუცნაშვილი ამბობს, რომ ის ძალიან წუხს მომხდარის გამო საკუთარ პასუხისგებლობას ხედავს იმაში, რომ საკმარისად ვერ იმუშავა ათენის სამდივნოსთან იმისთვის, რომ აეხსნა კარგად თუ რა შედეგი შეიძლება მოყოლოდა საქართველოში რუსი დეპუტატის ჩამოსვლას და ზოგადად მის მიერ სხდომის წაყვანას. რაც შეეხება პასუხისგებლობას, დეპუტატის პოზიცია არის ასეთი, რომ თუ მართველი გუნდი მიიჩნევს, რომ მის პოლიტიკური პასუხისგებლობა დადგეს, თუნდაც საპარლამენტო უმრავლესობის სტატუსთან გამომშვიდობების კუთხით ის მზად არის ამ პასუხისმგებლობისთვის. თქვენ შეგიძლიათ ახლა მოისმინოთ პირველი კომენტარი იმ მოვლენებთან დაკავშირებით, რაშიც როგორც უკვე აღნიშნა ზაქარია ქუცნაშვილის საკუთარ პასუხისმგებლობას ქორწინავს. რაც შეეხება ფორმას, ანუ ასამბლეის გამართვის ადგილს და ის, რომ სხდომა წაიყვანა არა ბერძენმა გენერალურ მდივანმა, არამედ რუსმა დეპუტატმა, შეიძლება აქ იყო დაშვებული შესწორება. მისი შესწორება ჩვენ ვთხოვდით საერთაშორისო სამდივნოს, რომ წაეყვანა ეს სხდომა გენერალურ მდივანს ბერძენს, მაგრამ საერთაშორისო ორგანიზაციას თავისი წესები აქვს და შესაბამისად ამ წესების მიხედვით ყველა საპარლამენტო შორისო ასამბლეას ხელმძღვანელობს პრეზიდენტი და მიყავს პრეზიდენტს, მაგრამ მე ვაცნობიერებ იმას, რომ საზოგადოება ძალიან განერვიულა, ძალიან გაღიზიანდა იმ ფაქტზე, რომ რუსი დეპუტატი დაინახა პარლამენტის თავმჯდომარის სკამში. და მე მინდა ბოდიში მოუხადო საზოგადოებას, იმიტომ რომ ალბათ მე უფრო მეტი უნდა მომენტობებია საერთაშორისო სამდივნოში მუშაობისას, რომ მათ ეს პოზიცია დაეცვათ, იმიტომ რომ როცა ორი სკამი დადგეს პრეზიდიუმში, მაშინ უკვე მივხვდი, რომ ორივე დაждდებოდა ზემოთ და შესაბამისად რომელი გახსნდა, რომელი წაიყვანა და უკვე ეს იყო ტექნიკის საკითხი. ასე რომ მე ვგრძნობ საზოგადოების დამოკიდებულებას, მღელვარებას, დიდწილად სამართლიან მღელვარებას იმის თაობაზე, რომ საქართველოს პარლამენტში სხდომა წაიყვანა რუსმა დეპუტატმა და ამის გამო ბოდიში ვხდი საზოგადოებას.
ზაქარია ქუცნაშვილი განმარტავს, რომ მან ვერ გათვალა რისკები, თუ როგორ შეიძლება განვითარებულიყო ოპოზიცია, მიმართულებით შეიძლება წასულიყო ოპოზიციის პროტესტი და აქაც ხედავს საკუთარ შეცდომას. რაც შეეხება ოპოზიციის დამოკიდებულებას, მას შემდეგ, რაც ხდომათა დარბაზი დატოვეს საქართველოში სტუმრად დელეგაციის წევრებმა, მათ შორის ორგანიზაციის პრეზიდენტმა და რუსმა დეპუტატმა სერგეი გავრილოვმა, ევროპული საქართველოს წევრები და ნაციონალური მოძრაობის წევრები და მხარდამჭერები შევიდნენ ხდომათა დარბაზში, მათ თავიანთი ტრანსპარენტებით მათ დახიეს დღის წესრიგი, რომლის მიხედვითაც უნდა ემუშავა უშუალოდ 26 სესიის ფარგლებში ასამბლეას. ამის შემდეგ უკვე ევროპულმა საქართველომ პარტიის სახელით, საარჩევნო ბლოკის სახელით გააკეთა განცხადება, მათ დააყენეს პარლამენტის თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის პასუხისმგებლობის საკითხი და ისინი ამბობენ, რომ პარლამენტის თავმჯდომარემ პოლიტიკურად უნდა აიღოს პასუხისმგებლობა და გადადგეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი მოითხოვენ მის იმპიჩმენტს. თუმცა ეს პროცედურა უკავშირდება გარკვეულ ადებს, ვინაიდან უნდა დაიწყოს ხელმოწერების შეგროვება და დრო სჭირდება იმას, რომ საკითხზე მსჯელობა, იმპიჩმენტის საკითხზე მსჯელობა საკანონმდებლო ორგანოში დაიწყოს. ამიტომ ევროპული საქართველო ურჩევს ირაკლი კობახიძეს, რომ მისი პოლიტიკური პასუხისმგებლობის გათვალისწინებით მან დატოვოს საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარეობა. აღსანიშნავია, რომ ირაკლი კობახიძე არ იმყოფება უკვე საქართველოში, ის ბაქოში ვიზიტის დაგეგმილი აქვს მას ბაქოში ვიზიტი და ის მიემგზავრება ამ ვიზიტის გასამართად. რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, ისინი ამბობენ, რომ არ მისცემენ ხელისუფლებას საშუალებას, რომ მხოლოდ ზაქარია ქუცნაშვილზე გადაწყდა ეს ჯოხი, როგორც თავად ამბობენ და ამ შემთხვევაში პარტია უფრო მასშტაბური პროტესტისთვის ემზადება, რომელიც დღეს დაანონსებულია საკანონმდებლო ორგანოსთან 7 საათზე. ეს ფაქტი ცილდება პარტიული სიმპათიის ან პარტიული განსხვავებების ფარგლებს და არის პირდაპირი შეტევა ქართულ სახელმწიფოზე, ჩვენს ინსტიტუტებზე და ჩვენს თავმოყარეობაზე. ამიტომ მიგვაჩნია და საპარლამენტო უმცირესობის პარტია ევროპული საქართველოს და პარტია თავისუფალი დემოკრატების სახელით მიგვაჩნია, რომ ამ ფაქტს უნდა მოყვეს აუცილებლად უმაღლეს დონეზე პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხის დაყენება. ჩვენ მოუწოდებთ პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ კობახიძეს აიღოს პასუხისმგებლობა მომხდარ ფაქტზე და გადადგეს. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ ის ამას არ გააკეთებს, ჩვენ დავიწყებთ ოფიციალურ იმპიჩმენტის პროცედურას და დარწმუნებული ვარ, რომ ამ იმპიჩმენტის პროცედურას მივიყვანთ ბოლომდე. ისევე როგორც ჩემთვის, ასევე მთელი პასუხისმგებლობით ვაცხადებ. უმრავლესობის, აბსოლუტური უმრავლესობისთვის მიუღებელია კატეგორიულად, როდესაც ვნახულობთ სურათს, სადაც გავრილოვი, რუსეთის დუმის დეპუტატი, მიუხედავად იმისა, რომ ის არის ამავდროულად ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელი, ამის მიუხედავად ზის საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სკამში და ასე მიყავს სხდომა. ეს იყო შეუთანხმებელი, მთელი პასუხისმგებლობით ასევე ვაცხადებ, ეს იყო შეუთანხმებელი, სხდომა უნდა წაიყვანა პროტოკოლის მიხედვით, რაც იყო შეთანხმებული საქართველოს პარლამენტთან და მმართველ გუნდთან ბერძენ კოლეგას, რომელიც არის ამ ორგანიზაციის გენერალური მდივანი, ხოლო იმაში თუ რატომ მოხდა ისე, რომ გავრილოვი აღმოჩნდა სხდომის წამყვანის პოზიციაზე, მიუხედავად მისი ამ ასამბლეაში პოზიციისა, ამაში გავერკვევით დეტალურად და ამ საკითხს მოყვება საკმაოდ კარგი რეაგირება. ამასთან დაკავშირებით ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ საქართველოს პარლამენტის სხდომათა დარბაზში სწორედ იმის გამო, რომ გავრილოვი შეუთანხმებლად აღმოჩნდა თავმჯდომარის სკამზე და მან წაიყვანა გაბედა საქართველოს პარლამენტში პარლამენტის თავმჯდომარის და საპარლამენტო გუნდის პოზიციისგან შეუთანხმებლად და განსხვავებით ეს ხდომა საქართველოს პარლამენტში ასამბლეის ხდომა ვეღარ გაგრძელდება. მე ბოდიში ვხვდი ასამბლეის თითოეულ წარმომადგენელს ევროკავშირის ქვეყანა ვისი პასუხისმგებლობა წარმომადგენლებს და აქედან გამომდინარე მე შემიძლია მხოლოდ ის გითხრათ, რომ ხვალ გაგრძელდება სხვა სივრცეში ეს იქნება ნებისმიერი სასტუმრო თუ ასე შემდეგ და ჩვენ ევროპელ მათ შორის პარტნიორებს და მათი პარლამენტის წარმომადგენლებს მიეცემათ იმის საშუალება, რომ თავისუფლად გააგრძელონ ასამბლეის ფარგლებში მუშაობა, მაგრამ საქართველოს პარლამენტში მსგავსი შეცდომა ვეღარ დაიშვება და ორგანიზატორებს, რომლებმაც დაუშვეს ის, რომ გავრილოვი მოხვედრილიყო საქართველოს პარლამენტის სკამზე, რა თქმა უნდა პასუხი მოეთხოვა.
თქვენ მოისმინეთ ქართული ოცნების ფრაქციის თავმჯდომარის განცხადება მამუკა მდინარაძე ამბობს რომ გუნდმა ახლა უკვე უნდა დაიწყოს იმის გარკვევა თუ ვისი პასუხისმგებლობა და რატომ მოხდა ის რაც მოხდა მაყურებელმა ისიც როგორ განვითარდა პროცესები საკანონმდებლო ორგანოში სხდომათა დარბაზში აღსანიშნავია რომ ამ წუთებისთვის მმართველი გუნდის წარმომადგენლები საქართველოს პარლამენტში აღარ იმყოფებიან ზუსტად იმის გამო რომ აქცია იმართება საკანონმდებლო ორგანოს გარეთ შესასვლელები არის ჩაკეტილი ჯერჯერობით ჟურნალისტები რჩებით უშუალოდ შენობაში აქ არიან ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები როგორც უკვე გითხარით ისინი აყენებენ ამ შემთხვევაში ქართული ოცნების პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხს და უშუალოდ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის პასუხისმგებლობის საკითხს ნახოთ რა განცხადებას გააკეთეს მათ შორის ირაკლი კობახიძე რომელმაც აზერბაიჯანში უნდა დაიწყოს ოფიციალური ვიზიტი და იქ მომუშავე ქართულ ჟურნალისტებს ექნება შესაძლებლობა მოისმინონ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის პირველი კომენტარი და შეფასება თბილისში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. მადლობა ანა ეს ანა ბროლაძე იყო მან პარლამენტში გაკეთებული განცხადებები გაგვაცნა კვლავ მოამბის ეთერში რაც შეეხება პარლამენტის ტერიტორიის მიმდებარე ტერიტორიას იქ შეკრებილი პოლიტიკური ჯგუფების ნაწილი ამ დროისთვის უკვე ინაცვლებს სასტუმრო რედისონის მიმდებარე ტერიტორიაზე მათი ინფორმაციით სწორედ ამ სასტუმროში იმყოფება რუსი დიპლომატი და დელეგაციის წევრები ნელ-ნელა აქციის მონაწილეთა ნაწილი სწორედ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიიდან ინაცვლებენ ვარდების რესპუბლიკის მოედანის მიმდებარე ტერიტორიაზე რაც შეეხება თავად ინციდენტს მე შეგახსენებთ რომ მართლმადიდებლობის საპარლამენტაშორისო ასამბლეის 26-ე სესია ჩაიშალა თავდაპირველად დაპირისპირება დაიწყო პარლამენტის სხდომათა დარბაზში პოლიტიკური სპექტრი გაერთიანდა რუსი დეპუტატის წინააღმდეგ დუმის კომუნისტური პარტიის წევრს საკანონმდებლო ორგანოს შეძახილების ფონზე დაატოვებინეს თავდაპირველად ხმაური და დაპირისპირება სწორედ სერგეი გავრილოვის გამოსვლამ გამოიწვია რომელმაც შეკრებილებს სიტყვით პარლამენტის სპიკერისთვის განკუთვნილი ადგილიდან მიმართა დეპუტატები ელენე ხოშტარია, გიორგი კალანდაძე და სერგო რატიანი პარლამენტის სპიკერისთვის განკუთვნილ სწორედ იმ ადგილას მივიდნენ, სადაც გავრილოვი სიტყვით, საიდანაც გავრილოვის სიტყვით მიმართავდა შეკრებილებს და მას ადგილის დატოვება მოსთხოვეს. ემზარკვიციანმა ევროპული საქართველოს დეპუტატების მიერ სპიკერატის ბლოკირება გააპროტესტა, რამაც კიდევ ერთი დაპირისპირება გამოიწვია. კვიციანი სპიკერატს ძალის გამოყენებით მოაშორეს, რის შემდეგაც მასთან უკვე მისი თანაგუნდელი ადამარშანიაც მივიდა და საუბრის შემდეგ დარბაზი დატოვა თავად ემზარკვიციანმა. რაც შეეხება ოპოზიციის პროტესტს, როგორც გითხარით, აღნიშნული პროტესტი მოყვა სწორედ გავრილოვის სიტყვის გამოსვლას პარლამენტის ტრიბუნიდან, მათი განცხადებით დაუშვებელია რუსეთის დუმის კომუნისტური პარტიის წევრი იყო საქართველოს პარლამენტის სხდომათა დარბაზში და სწორედ იმ ტრიბუნიდან ესაუბრებოდეს თუნდაც სესიის წარმომადგენლებს, რომელიც წარმოუდგენელია, რომელზე მისი ყოფნა. ამის შემდეგ უკვე გაკეთდა პირველი განცხადება მმართველი გუნდის მხრიდან თქვენ ცოტა ხნის წინ მოისმინეთ მამუკა მდინარაძის განცხადებაც მისი თქმით აღნიშნული ასამბლეის სესია ჩაიშალა და მისივე განმარტებით შეუთანხმებელი იყო გავრილოვის გამოსვლა და ბერძენ კოლეგას უნდა წაეყვანა აღნიშნული სესია და შესაბამისად ინფორმაცია მათთვის არ იყო ცნობილი იმის შესახებ რომ სწორედ კომუნისტური პარტიის წევრი გამოვიდოდა საკანონმდებლო ორგანოში შესაბამისად უნდა დადგეს პასუხისმგებლობა იმ პირებისა, ვინც იყო საქმის კურსში და ვინც აღნიშნულ გადაწყვეტილებაში მიიღო მონაწილეობა. რამოდენიმე წუთის წინ გავრცელდა საქართველოს პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის განცხადება. უმძიმესი სანახავია საქართველოს უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს მთავარ ტრიბუნასთან ოკუპანტი ქვეყნის დეპუტატის ხილვა. ეს ფაქტი ზიანს აყენებს ჩვენი თავისუფლების იდეას, ასევე აზიანებს ქართულ პარლამენტარიზმს. სრულად ვიზიარებ ქართული საზოგადოების სამართლიან პროტესტს და მივმართავ ამის ორგანიზატორებს დაუყოვნებლივ განუმარტონ საზოგადოებას მომხდარის მიზეზები და მოახდინონ კაცრი რეაგირება. ეს არის პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის განცხადება. მე შეგახსენებთ, რომ მას შემდეგ, რაც დაპირისპირების შემდეგ დელეგატებს დაატოვებინეს პარლამენტის შენობა, აქცია უკვე დაიწყო პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც შეიკრიბნენ სხვადასხვა პოლიტიკური დაჯგუფების წევრები. ახლა კი კადრში ხედავთ, რომ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები იმყოფებიან სასტუმრო რედისონთან, მათივე ინფორმაციით, სწორედ ამ სასტუმროში იმყოფებიან რუსი დეპუტატები და ასევე სერგეი გავრილოვი, სწორედ ყოველგვარი ჩხუბის ყოველგვარი ყვირილის ნერვიულობის გარეშე. იცოდეთ, მე ვიცი თქვენი
მდგომარეობა ეხლა. ზუსტად დარწმუნებული ვარ. რამდენიმე წუთის წინ ასევე გავრცელდა ბიძინა ივანიშვილის განცხადება. დაუშვებელია საქართველოს პარლამენტში ოკუპანტის სახელმწიფოს წარმომადგენელი ხელმძღვანელობდეს რაიმე ფორუმს. ამას აუცილებლად უნდა მოჰყვეს რეაგირება. სრულად ვიზიარებ ჩვენი თანამოქალაქეების გულწრფელ აღშფოთებას საქართველოს პარლამენტში განვითარებულ მოვლენებზე. ვკითხულობთ წერილში, რომელიც პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის ივანიშვილის განცხადებაშია ნათქვამი, რომელსაც ქართული ოცნების პრესსამსახური ავრცელებს Facebook-ის გვერდზე. დაუშვებელია საქართველოს პარლამენტში ოკუპანტის სახელმწიფოს წარმომადგენელი ხელმძღვანელობდეს რაიმე სახის ფორუმს. როგორც მატყობინებენ, ეს იყო პროტოკოლური შეცდომა, რომლის პოლიტიკური მნიშვნელობა სამწუხაროდ ორგანიზატორებმა ვერ გაითვალისწინეს, რასაც აუცილებლად უნდა მოჰყვეს შესაბამისი რეაგირება. მე უკვე ვესაუბრე პარლამენტის თავმჯდომარეს, გამოვხატე ჩემი მკაცრი პოზიცია და რა თქმა უნდა, ჩემი რეკომენდაცია იყო ამ სხდომის დაუყოვნებლივ შეწყვეტა. ნათქვამია ბიძინა ივანიშვილის განცხადებაში, რომელიც გავრცელდა ცოტა ხნის წინ. მართლმადიდებლობის საპარლამენტაშორისო ასამბლეის სესიის ორგანიზატორების პასუხისმგებლობის დასმას ითხოვს ასევე ირაკლი ღარიბაშვილი, ქართული ოცნების პოლიტიკურმა მდივანმა რამდენიმე წუთის წინ გააკეთა განცხადება, ძალიან მძიმე სანახავი იყო, რაც მოხდა პარლამენტში. კატეგორიულად მიუღებელი და სამარცხვინოა მომხდარი ფაქტი. ძალიან მძიმე სანახავი იყო აღნიშნული. ღარიბაშვილი ორგანიზატორების პასუხისმგებლობის საკითხს უსვავს ხაზს საკუთარ წერილში, რომლითაც გამოეხმაურა აღნიშნულ ფორუმს და გავრილოვის გამოსვლას. პარლამენტში მიმდინარე მოვლენებს და რუსი დეპუტატის პარლამენტის ტრიბუნიდან გამოსვლას გამოეხმაურა ქვეყნის პრეზიდენტით სალომე ზურაბიშვილის თქმით, წარმოუდგენელია რაიმე კავშირი და ურთიერთობა არსებობდეს საქართველოსა და იმ ქვეყანას შორის, რომელსაც არამხოლოდ საქართველოს ტერიტორიები აქვს ოკუპირებული, არამედ ებრძვის რელიგიას და ყველა ქრისტიანულ წესს. სალომე ზურაბიშვილის განცხადებაში ასევე ვკითხულობთ, რომ რუსეთისთვის ჩვეულებრივი ხერხია რელიგიის პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენება. განცხადებას ავრცელებს კახა კალაძე. მაშინ, როდესაც ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპირებულია, დაუშვებელია, რაც დღეს ხდება, ვკითხულობთ კალაძის განცხადებაში. თქვენ ახლა კადრებში ხედავთ სასტუმრო რედისონის მიმდებარე ტერიტორიას, ასევე კადრებში ხედავთ იმ ვითარებას თუ რა ხდებოდა რამდენიმე წუთის წინ პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე, მას შემდეგ რაც შენობა დაატოვეს დეპუტატთა ნაწილმა და ასევე დელეგაციის წევრებმა, საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე პოლიტიკური ჯგუფების ნაწილი შეიკრიბა, მათ შორის ევროპული საქართველოს წარმომადგენლები, რომლებმაც თავდაპირველად გააპროტესტეს გავრილოვის გამოსვლა, ისინი ცდილობდნენ შენობაში შეღწევას სხვადასხვა შეძახილებით და პლაკატებით იმყოფებოდნენ ადგილზე, თუმცა მათ არ მისცეს შესაძლებლობა დაეკავებინათ შენობა. იყო სიტყვიერი დაპირისპირება, ასევე ფიზიკური დაპირისპირება პარლამენტის ტერიტორიის მიმდებარედ, სადაც შეძახილებით და ტრანსპარენტებით გააცილეს დელეგატები. ახლა ლიკა ალელიშვილს ჩავთავთ, რომელიც სწორედ პარლამენტის ტერიტორიის მიმდებარედ მუშაობს, ის უფრო დეტალურად მოგვიყვება რა ვითარება ამ დროისთვის და რა ხდებოდა რამდენიმე წუთის წინ ადგილზე. ეს ნაწილი მოვიდნენ, მათ თქვეს, რომ მათ ჰქონდათ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ სასტუმრო რედისონში იმყოფება გავრილოვი და ისინი სწორედ აქ იმყოფებიან, ამის გამო აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ ისინი საკუთარ პროტესტს გააგრძელებენ. საპატრულო პოლიციის თანამშრომლებს მოქალაქეებმა სთხოვეს, რომ ორი მათგანი შესულიყო სასტუმრო რედისონში და გაერკვიათ იმყოფებოდა თუ არა ნამდვილად ამ სასტუმროში გავრილოვი, რუსი დეპუტატი, თუმცა საპატრულო პოლიცია
ოპოზიცია მათ ამის საშუალება, ამის უფლება არ მისცა. შესაბამისად, პროტესტი, როგორც ხედავთ, სასტუმრო რედისონთან ამ დრომდე გრძელდება. აქციის მონაწილეები რამდენიმე წუთის წინ შეძახილებით ცდილობდნენ, შეძახილები ჰქონდათ და ამბობდნენ, რომ სწორედ შეძახილებით გააგებინებდნენ მთელს მსოფლიოს, რომ ისინი არ შეეგუებიან რუსეთის ოკუპაციას და ეს პროტესტი კვლავ გაგრძელდება. აქციის მონაწილეები, როგორც გითხარით, ამბობენ, რომ საქართველო არ შეეგუება რუსი დეპუტატის საქართველოში ჩამოსვლას და უფრო მეტად არ შეეგუება და არ აპატიებს ხელისუფლებას იმას, რომ რუსი დეპუტატი დღეს საკანონმდებლო ორგანოში იმყოფებოდა. როგორც გესმით, აქ შეძახილები კვლავ გრძელდება, საპროტესტო აქცია გრძელდება, რა თქმა უნდა და პროტესტის მონაწილეები ამბობენ, რომ მას შემდეგ, რაც ისინი სასტუმრო რედისონის მიმდებარე ტერიტორიას დატოვებენ, გადაინაცვლებენ ისევ პარლამენტის შენობის წინ. გავრილოვის გამო უნდა დავშალოთ ჩვენ! არა ოკუპაცია! ოკუპანტ! რუსია ოკუპანტ! აი ზუსტად ახლა თქვენს რომ რუსი დეპუტატი გავრილოვი მათი ინფორმაციით, აქციის მონაწილეების ინფორმაციით იმყოფება სასტუმრო რედისონში, სწორედ ამიტომ, როგორც გითხარით, პროტესტი კვლავ გრძელდება. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ ისინი არ დაიშლებიან. მე შეგახსენებთ, რომ საპროტესტო აქცია დღეს რამდენიმე საათის წინ საქართველოს პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე დაიწყო. ამის შემდეგ კი აქციის მონაწილეები მსვლელობით სასტუმრო რედისონთან გადმოინაცვლეს და ამ დრომდე აქ რჩებიან. მადლობა ლიკა, ეს ლიკა ალელიშვილი იყო ის რედისონის სასტუმრო რედისონის მიმდებარე ტერიტორიიდან გვერდთობოდა პირდაპირ ეთერში, სადაც არიან შეკრებილი საზოგადოების წარმომადგენლები. მათი ინფორმაციით, სწორედ ამ სასტუმროში იმყოფება რუსული დელეგაცია და მათ შორის სერგეი გავრილოვი. ისინი აპროტესტებენ მის საქართველოში ყოფნას, ასევე მოითხოვენ, რომ მან დატოვოს ქვეყანა და მოხდეს მისი დეპორტაცია. მათ ასევე გააპროტესტეს ის საკითხი, რომ გავრილოვი სხდომათა დარბაზში, პარლამენტის სხდომათა დარბაზში სიტყვით გამოვიდა პარლამენტის თავმჯდომარისთვის განკუთვნილი ადგილიდან, რაც შეეხება განმარტებებს და განცხადებებს, მას შემდეგ რაც ჩაიშალა სესია, პირველი განმარტება გაკეთდა მამუკა მდინარაძის მხრიდან, რომელმაც აღნიშნა, რომ სერგეი გავრილოვი შეუთანხმებლად აღმოჩნდა პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში. მისი თქმით, ასამბლეის სხდომა საქართველოს პარლამენტში ჩაიშალა და რა თქმა უნდა აღარ გაგრძელდება. მან ასევე აღნიშნა, რომ ბერძენ კოლეგას უნდა წაეყვანა და გამოსულიყო სიტყვით პარლამენტში. რაც შეეხება კახა კალაძის განცხადებას, რომელიც ცოტა ხნის წინ გავრცელდა, მე წაგიკითხავთ ამ მის განცხადებას, მინდა შევეხო პარლამენტში მიმდინარე მოვლენებს, როგორც ქალაქის მერი და ამ ქვეყნის რიგითი მოქალაქე. პირდაპირ გეტყვით ჩემს მოსაზრებას, რომ კატეგორიულად მიუღებელია ის, რაც პარლამენტში ხდება. ვფიქრობ, მოგვიანებით გაირკვევა, რასთან გვაქვს საქმე, თუმცა წინასწარ უნდა გვეფიქრა იმაზე, საერთოდ შეიძლებოდა თუ არა შეხვედრის ჩატარება საკანონმდებლო ორგანოს სხდომათა დარბაზში. მოვითხოვ დაუყოვნებლივ შეწყდეს სხდომა. ქართველები ვართ, ჩვენი ქვეყანა გვიყვარს, პატრიოტები ვართ, ქვეყნის ტერიტორიების 20% ოკუპირებულია და ამ დროს მგონია, რომ არ არის მისაღები ის, რაც დღეს ხდება ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ამის შესაბამისი რეაგირება უნდა მოხდეს. აღნიშნული განცხადება ეკუთვნის კახა კალაძეს. მე შეგახსენებთ, რომ თბილისში მართლმადიდებლობის საპარლამენტაშორისო 26-ე გენერალური სესია მიმდინარეობდა, რომელიც ცოტა ხნის წინ ჩაიშალა ხმაურის და სიტყვიერ დაპირისპირების ფონზე უწყებაში. გეტყვით იმასაც, რომ სწორედ სახელმწიფო ცერემონიების სასახლეში გაიხსნა აღნიშნული სესია გუშინ. დღეს კი უკვე პარლამენტის სპიკერისთვის განკუთვნილი ადგილიდან დელეგატებს ასამბლეის პრეზიდენტმა, რუსეთის დუმის დეპუტატმა, კომუნისტური პარტიის წარმომადგენელმა მიმართა. აღნიშნულ ფაქტს თავდაპირველად მოჰყვა ევროპული საქართველოს წევრების პროტესტი, შემდეგ კი მათ უკვე შეუერთდა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებიც. ამის შემდეგ უკვე დაიწყო ხმაური და დაპირისპირება საკანონმდებლო ორგანოში. ახლა კი კადრებში ხედავთ, როგორც უკვე გითხარით, რედისონის მიმდებარე ტერიტორიას, სადაც არიან შეკრებილები პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები. გეტყვით იმასაც, რომ მათი ინფორმაციით სწორედ ამ სასტუმროში იმყოფება სერგეი გავრილოვი. რაც შეეხება პრემიერ-მინისტრის განცხადებას, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ
მამუკა ბახტაძემ განაცხადა, რომ უმძიმესი სანახავი იყო საქართველოს უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო და განსაკუთრებით ტრიბუნასთან ოკუპანტი ქვეყნის დეპუტატის ხილვა იყო რთული. ეს ფაქტი ზიანს აყენებს ჩვენი თავისუფლების იდეას, აზიანებს ასევე ქართულ პარლამენტარიზმს და პრემიერ-მინისტრი, ქვეყნის პრემიერ-მინისტრი სრულად იზიარებს ქართული საზოგადოების სამართლიან პროტესტს. მამუკა ბახტაძე მიმართოს ორგანიზატორებს, რომ დაუყოვნებლივ მოხდეს მკაცრი რეაგირება საზოგადოების მხრიდან, ან მკაცრი რეაგირება მომხდართან დაკავშირებით. პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას ორგანიზატორების ეს ითხოვს ასევე ირაკლი ღარიბაშვილი, ქართული ოცნების პოლიტიკური მდივანი. მის განცხადებაში ვკითხულობთ, რომელიც ცოტა ხნის წინ გავრცელდა, ძალიან მძიმე სანახავი იყო, რაც მოხდა პარლამენტში. კატეგორიულად მიუღებელი და სამარცხვინო ფაქტი იყო. აუცილებლად უნდა დადგეს ორგანიზატორების პასუხისმგებლობის საკითხი. რა საჭირო იყო ამ ფარისევლური კონფერენციის პარლამენტის ხდომათა დარბაზში ჩატარება, მით უმეტეს ოკუპანტი ქვეყნის დეპუტატის დასმა პარლამენტის სპიკერის სკამზე. დროული პასუხი უნდა გაეცეს ყველა შეკითხვას. ვკითხულობთ ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებაში, რომელიც გავრცელდა ცოტა ხნის წინ. და ახლა წავიკითხავ პრემიერის განცხადებას. უმძიმესი სანახავია საქართველოს უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს მთავარ ტრიბუნასთან ოკუპანტი ქვეყნის დეპუტატის ხილვა. ეს ფაქტი ზიანს აყენებს ჩვენი თავისუფლების იდეას, აზიანებს ქართულ პარლამენტარიზმს. სრულად ვიზიარებ ქართული საზოგადოების სამართლიან პროტესტს და მივმართავ ამის ორგანიზატორებს დაუყოვნებლივ განუმარტონ საზოგადოებას მომხდარის მიზეზები და მოახდინონ მკაცრი რეაგირება. ასევე განცხადებას ავრცელებს ბიძინა ივანიშვილი. სრულად ვიზიარებ ჩვენი თანამოქალაქეების მწვრთნელ აღშფოთებას საქართველოს პარლამენტში განვითარებულ მოვლენებზე. ამის შესახებ ნათქვამია ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადებაში, რომელიც პრესსამსახურმა Facebook-ზე გავრცელა. აღნიშნულ წერილში ვკითხულობთ, დაუშვებელია საქართველოს პარლამენტში ოკუპანტის სახელმწიფოს წარმომადგენელი ხელმძღვანელობდეს რაიმე სახის ფორუმს. როგორც მატყობინებენ, ეს იყო პროტოკოლური შეცდომა, რაც ორგანიზატორებმა ვერ გაითვალისწინეს და რასაც აუცილებლად უნდა მოჰყვეს შესაბამისი რეაგირება. მე უკვე ვესაუბრე პარლამენტის თავმჯდომარეს, გამოვხატე ჩემი მკაცრი პოზიცია და რა თქმა უნდა, ჩემი რეკომენდაცია იყო ამ სხდომის დაუყოვნებლივ შეწყვეტა, ნათქვამია ბიძინა ივანიშვილის განცხადებაში. მას შემდეგ, რაც დაპირისპირება მოხდა პარლამენტის ხდომათა დარბაზში და დელეგატებს და დეპუტატებს, რუს დეპუტატებს დაატოვებინეს პარლამენტის ხდომათა დარბაზი და განცხადება პირველი კომენტარი გაკეთდა მმართველი გუნდის მხრიდან. მამუკა მდინარაძემ აღნიშნა, რომ ხდომა შეწყვეტილია, იქედან გამომდინარე, რომ ისინი არ ფლობდნენ ინფორმაციას და არ იყო შეთანხმებული გავრილოვის გამოსვლა. მისი ცნობით ბერძენ კოლეგას უნდა წარემართა აღნიშნული ხდომა საკანონმდებლო ორგანოში. შესაბამისად აღნიშნული სესია, გენერალური სესია შეჩერებული და ჩაშლილია და პირები, რომლებიც ინფორმირებულები იყვნენ გავრილოვის სიტყვით გამოსვლასთან დაკავშირებით, უნდა მოხდეს მასი, უნდა დაისვას მათი პასუხისმგებლობის საკითხი. Nustes raunda. Ის გააკეთა ივანიშვილის ხელით გააკეთა. Nustes რაცუ. მართალია. ამიტომ პირველი ვინც უნდა გაყვეს, არის ივანიშვილი. მართალია. შვეშო, ხახშენ. არა, ხახშენ არაფერი. გათხოვა. ვინც ეთახმება, ამას აი აქ უნდა იყოს.
თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში ხედავთ კადრებს თუ რა ხდება ამ დროისთვის სასტუმრო რედისონთან, სადაც შეკრებილი დეპუტატების და ოპოზიციონერების და სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების თქმით იმყოფებიან რუსეთის დელეგაციის წარმომადგენლები და ასევე თავად გავრილოვიც, რომლის გამოსვლასაც მოყვა დაპირისპირება დაახლოებით 12 საათისთვის საკანონმდებლო ორგანოში. ადგილზე იმყოფება საპატრულო პოლიციაც, შეკრებილების ნაწილმა მოსთხოვა საპატრულო პოლიციას, რომ მათგან 2 ადამიანი შესულიყო სასტუმროში და გაერკვიათ რეალურად დანამდვილებით იმყოფება თუ არა გავრილოვის სასტუმროში, თუმცა ისინი არ შეუშვეს. ისინი ასევე ამბობენ, რომ მათ აქვს დაზუსტებული ცნობა, რომ სასტუმროში იმყოფება რუსეთის დელეგაცია, შესაბამისად არ გეგმავენ დატოვონ ტერიტორია. მანამდე კი შეკრებილთა ნაწილი იმყოფებოდნენ პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც იყო ხმაური და დაპირისპირება, მათ უნდათ რომ შესულიყვნენ საკანონმდებლო ორგანოში, თუმცა ამის შესაძლებლობა მათ არ მისცეს. რაც შეეხება თავად დაპირისპირებას და ხმაურს და ინციდენტს, რომელიც პარლამენტის ხმათა დარბაზში მოხდა, ეს დაახლოებით 12 საათისთვის მოხდა აღნიშნული ინციდენტი პარლამენტში. ამაზე მძიმე სანახავი ჩემთვის რა შეიძლება იყოს, არ ვიცი. რუსი დეპუტატის ნახვა თავმჯდომარის სკამში უბრალოდ გამანადგურა. ასეთი იყო ის განცხადება, რომელიც დაწერა თამარ ჩუგოშვილმა Facebook-ის საკუთარ გვერდზე, მას შემდეგ რაც სხდომათა დარბაზში სიტყვით გამოვიდა გავრილოვი. განცხადება გააკეთა ასევე უმრავლესობის წარმომადგენელმა არჩილ თალაკვაძემ და მის განცხადებაში წერია, რომ რუსი დეპუტატების ადგილი საქართველოში არ არის. ოპოზიციის პროტესტი და დაპირისპირება, როგორც უკვე გითხარით, რა თქმა უნდა, მოყვა გავრილოვის სიტყვით გამოსვლას საკანონმდებლო ორგანოში, შემდეგ უკვე გაკეთდა განცხადებები მმართველი გუნდის მხრიდანაც, მათივე პოზიციაც იყო შესაბამისი, რომ არ იცოდნენ და ისინიც გმობენ და აპროტესტებენ გავრილოვის და რუსეთის დელეგაციის ყოფნას, მათთვის არ იყო ცნობილი ამის შესახებ. რის შემდეგაც უკვე მთავრობის პირველი პირებისგან გაკეთდა შეფასებები, მათ მკაცრად გააპროტესტეს გავრილოვის სიტყვით გამოსვლა. ასევე თითქმის ყველა განცხადებაში მკაფიოდ ხაზგასმულია ისიც, რომ უნდა დადგეს პასუხისმგებლობა იმ პირების, რომლებიც იყვნენ საქმის კურსში გავრილოვის სიტყვით გამოსვლის და სესიის გაძღოლის შესახებ. განმარტება გააკეთა ასევე ზაქარია ქუცნაშვილმა, რომელიც არის ქართული დელეგაციის ხელმძღვანელი. მისი განმარტება თავდაპირველად ეხებოდა იმას, რომ სესია ჩაიშალა და არ უნდა გაგრძელდეს აღნიშნული სესია პარლამენტში, თუმცა სად უნდა გაგრძელდეს, მას ეს არ დაუკონკრეტებია. და ჩვენ ახლა პირდაპირ რეჟიმში გაწვდით იმ მასალას და იმ გაჩვენებთ იმ ვითარებას თუ რა ხდება სასტუმრო რედისონის წინ. შეკრებილები არიან სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები. ისინი არაპირებენ დატოვონ ტერიტორია, რადგან მათი თქმით სწორედ სასტუმროში იმყოფება რუსეთის დელეგაცია. მათი მთავარი მოთხოვნაა გავრილოვმა დატოვოს ქვეყანა, მოხდეს მისი დეპორტაცია. და რამოდენიმე წუთის წინ პირველი განცხადება გააკეთა ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარემ. ოკუპანტი ქვეყნის ოფიციალური წარმომადგენელი იჯდა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე, რაც იყო მძიმე სანახავი. ვკითხულობთ ირაკლი კობახიძის განცხადებაში. რუსეთი არის ქვეყანა, რომელსაც ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორიების 20% და ამ ქვეყნის ოფიციალური წარმომადგენელი პარლამენტის წევრი იჯდა თავმჯდომარის სკამზე, რაც იყო მძიმე სანახავი, მძიმე სურათი. სამწუხაროდ არ მქონდა მყისიერად საჯაროდ რეაგირების საშუალება, გამომდინარე იქედან, რომ მე არ ვიმყოფები საქართველოში. შემატყობინეს ამ ფაქტის თაობაზე და როგორც კი შევიტყვე, მაშინვე მოვითხოვე სესიის შეჩერება და ასეთი ფორმით სესიის გაგრძელებას არ დავუშვებ. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ რუსეთი არის ის ქვეყანა, რომელსაც ოკუპირებული აქვს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიები. ამაზე ჩვენ ყურადღება გავამახვილეთ გუშინაც, როცა მონაწილეობდით სესიის გახსნაში. და იმ ქმედებებს, რომელიც მომდინარეობს რუსეთის ფედერაციიდან, არ აქვს არანაირი საერთო არც ქრისტიანობასთან
და არც მართლმადიდებლობასთან და ის რაც ვიხილეთ ჩვენ პარლამენტის ხდომათა დარბაზში იყო აბსოლუტურად მიუღებელი. განაცხადა ირაკლი კობახიძემ. რაც შეეხება საორგანიზაციო საკითხებს, პარლამენტის თავმჯდომარე აღნიშნავს, რომ შესაბამის ფორმატში განიხილება ყველა საორგანიზაციო საკითხი. პარლამენტის თავმჯდომარის გარდა ის, რომ საკითხზე მსჯელობა სხვა ფორმატში უნდა გაგრძელდეს მომხდართან დაკავშირებით, განცხადება გააკეთა ასევე მამუკა მდინარაძემაც თავის პირველ კომენტარში, რომელიც სესიის შეწყვეტის შესახებ გაკეთდა. ედისონთან აღარ გიდა. საშუს მქონე ადამიანებსაც კი პოლიცია თქვენ ახლა კადრებში ხედავთ როგორც რედისონის მიმდებარე ტერიტორიას, ასევე პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიასაც ჩვენ პირდაპირ რეჟიმით გაწვდით ჩვენ თუ რა ხდება როგორც პარლამენტთან ასევე რედისონთან. მეც არ მიშვებდნენ. ევროპული საქართველოს წარმომადგენლები არიან შეკრებილები, ასევე სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები. მე ვარ პარლამენტთან და ვცდილობ რომ კანონ დარღვევას შვიდობიანად შევეწინააღმდეგო, იმიტომ რომ პოლიცია ეხა არღვევს კანონს. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ კიდევ ერთ კეთდება სხვადასხვა შეფასებები, როგორც ოპოზიცია, ასევე მმართველი გუნდის მხრიდან, მმართველ გუნდში განმარტავენ, რომ არ იყვნენ ინფორმირებულები და რა თქმა უნდა, მათი პოზიცია არის ერთგვაროვანი, ისინი აპროტესტებენ და გმობენ იმ ფაქტს, რომ გავრილოვი გამოვიდა პარლამენტის ხდომათა დარბაზში სიტყვით პარლამენტის თავმჯდომარისთვის განკუთვნილი ტრიბუნიდან, ისინი ხაზგასმით აღნიშნავენ მმართველი გუნდის წარმომადგენლები, რომ რუსეთი არის ოკუპანტი და მათ ქვეყნის 20% აქვთ ოკუპირებული და შესაბამისად მათი წარმომადგენელი კონკრეტულად კი გავრილოვი არ უნდა გამოსულიყო პარლამენტის ხდომათა დარბაზში. ახლა ანა ბროლაძეს ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. ანა, პირდაპირ ეთერში ხართ, რა განცხადებები კეთდება, გისმენთ? რამდენად სერიოზულად ჟღერს ამ შემთხვევაში მმართველი გუნდის განცხადებები, რომ არავინ არ იყო საქმის კურსში, ის იმასთან დაკავშირებით, როგორც განვითარდა მოვლენები, რომ სცენარი უნდა ყოფილიყო სხვაგვარი, ხდომის თანაწამყვანი ბერძენი გენერალური მდივანი, პოლიტიკურ პასუხისმგებლობას გრძნობს თუ არა მმართველი გუნდი. ჩვენთან ამ დროისთვის იმყოფება საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი არჩილ თალაკვაძე, რომელიც პირდაპირ ეთერში გვეტყვის საკუთარ პოზიციას. ბატონო არჩილ, რამდენად სერიოზულად ჟღერს მაყურებლების მხრიდან, მოქალაქეების მხრიდან თქვენი არგუმენტები, რომ არავინ არ იყო საქმის კურსში იმასთან დაკავშირებით, რაც დღეს საკანონმდებლო ორგანოში მოხდა. მე არ ვიცი თქვენს არ მოისმინეთ ეგ ჩვენი ეს არგუმენტები ეგრეთ წოდებული, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ როგორც კი რუსმა დეპუტატმა დაიკავა ხდომის თანაწამყვანის ადგილი, ჩვენი პოზიცია იმთავითვე იყო ძალიან პრინციპული და იმთავითვე გაკეთდა ამაზე რეაქციები, რომ ვიდრე ოკუპაცია გრძელდება რუსი დეპუტატების ადგილი პარლამენტში არ არის, საქართველოს პარლამენტში და კონფერენცია უნდა შეწყვეტილიყო და ამ ადამიანებს დაეტოვებინათ საქართველო. მნიშვნელოვანია, რომ პარტიის თავმჯდომარემ გააკეთა ძალიან ძლიერი და აბსოლუტურად სახელმწიფოებრივი განცხადება და შეფასება ამ ინციდენტთან დაკავშირებით. ჩემი ინფორმაციით შეთანხმება არსებობდა, რომ ბერძენ კოლეგას უნდა წაეყვანა სხდომა, მაგრამ როგორც ნახეთ და ეს კადრებში ჩანს, უკვე შემდეგ კადრებში ორი ადამიანი არის ზუსტად სხდომის წამყვანის მაგიდასთან და ვფიქრობ, რომ აქ ამ გადმოსახედიდან ჩემთვის არ არის ნამდვილად გასაკვირი, რომ რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენელმა მიიღო ასეთი პროვოკაციული გადაწყვეტილება, ამ სახელმწიფოს აქვს ჩვენი ორი რეგიონი ოკუპირებული, ამ რეგიონებს ეძახის დამოუკიდებელ სახელმწიფოებს, საერთაშორისო არენაზე ყველგან იგნორირებას უკეთებს საერთაშორისო სამართლის პრინციპებს და ამ გადმოსახედიდან ნამდვილად არ არის გასაკვირი, რომ საქართველოს პარლამენტში მან ისარგებლა ამ შესაძლებლობით და მაღალი ალბათობით ეს პროვოკაციული გადაწყვეტილება, რომ თანათავმჯდომარის პოზიცია დაეკავებინა ზუსტად აი ამ აჟიოტაჟის და გაუგებრობის შექმნას ეხმარებოდა. გააკეთა სერგეი გავრილოვი. მე არ ვიცი ეს შეფასება ამას ჭირდება, ჩვენ აუცილებლად
აუცილებლად როგორც საორგანიზაციო ნაწილში, ასევე ყველა დეტალში კიდევ ერთხელ გავერკვევით ამას გუნდში მოყვება მსჯელობას და შეფასებებით. ახლა ოპოზიციის განცხადებებს უსმენდი, ჩვენ არ ვაპირებთ არავის გადავაბაროთ აქ პასუხისგებლობა და არ ვაპირებთ რაღაც ვინმესკენ გავიშვიროთ ხელი. ჩვენ ვართ სახელმწიფო გუნდი, ჩვენი პასუხისგებლობა არის იყო ამაზე რეაგირება ჩვენ გავაკეთეთ. ახლა გავაკეთებთ თითოეული დეტალის შეფასებას და გავაკეთებთ ისე რომ მომავალში არასოდეს ესეთი ინციდენტი აღარ განმეორდეს საქართველოში. რეაგირება იყო ამ შემთხვევაში განცხადებები. პოლიტიკური პასუხისგებლობის აღება თქვენი მხრიდან რაში გამოიხატება, როგორი შეიძლება იყოს ამაზე თქვენი პასუხი? ოპოზიციამ დღეს ირაკლი კობახიძის პარლამენტის თავმჯდომარის იმპიჩმენტის საკითხი დააყენა და ურჩია კობახიძეს რომ გადადგეს ამ თანამდებობაზე. ნახეთ, მისი მხრიდან ეს იყო პოლიტიკური ჟესტი, ჩვენი მხრიდან პირველ რიგში იყო საჭირო პოლიტიკური პასუხი, რაც გაეცა დაუყოვნებლივ და კიდევ ერთხელ მადლობა მინდა უთხრა საზოგადოებას ესეთი ძლიერი მხარდაჭერისთვის, იმიტომ რომ საერთოეროვნული საკითხია. როდესაც საქმე ეხება რუსეთის მხრიდან საქართველოს ოკუპაციას და იმ ურთიერთობებს, რაც ჩვენ გვაქვს რუსეთის ფედერაციასთან, ეს იყო აბსოლუტურად სწორი და ჩვენთვის ძალიან დიდი მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, რომ მომავალში ჩვენ კიდევ უფრო პრინციპულად დავაყენოთ ჩვენი პოზიციები ნებისმიერ ფორმატში, ხო? აქამდეც ეს ასე იყო და მომავალშიც ეს ასე იქნება. რაც შეეხება პასუხისგებლობას, რა თქმა უნდა, გითხარით, არავის ჩვენ არ ვაპირებთ აქ პასუხისგებლობის გადაბარებას. ამაზე ჩვენ როგორც მართლ გუნდს და როგორც ხელისუფლებას გვაქვს პასუხისგებლობა რეაგირების, ჩვენ გავაკეთეთ რეაგირება, გვაქვს პასუხისგებლობა შეფასების და აუცილებლად შეფასდება თითოეული ნიუანსი და გვაქვს იმის პასუხისგებლობაც, რომ მომავალში ასეთი რამ აღარ გამეორდეს და ამ პასუხისგებლობასაც ჩვენ რა თქმა უნდა ვიღებთ. რაც შეეხება ბატონ ირაკლი კობახიძეს, მე მინდა გითხრათ, რომ თუ ვინმე პასუხისგებლობით ეკიდება თავის საქმეს, თავისი ქვეყნის ინტერესებს, სახელმწიფოს, ამ პარლამენტში ერთ-ერთი პირველი არის ნამდვილად ირაკლი კობახიძე, ის საერთაშორისო მივლინებაშია, ბუნებრივია საკანონმდებლო რეფორმები, საერთაშორისო ვიზიტები, პოლიტიკური მოლაპარაკებები, რაც ამ ადამიანს როგორც პარლამენტის სპიკერს აქვს, არის ნიშნავს, რომ მისი დღესასწაული არის ძალიან რთული, საკმაოდ რთული, ამიტომ აქ საორგანიზაციო ნაწილში კიდევ ერთხელ მე არ მინდა რომ წინასწარ რაღაც თავის მართლების რეჟიმში გადავიდე, მაგრამ გითხარით, ჩემი ინფორმაციით იყო ასეთი შეთანხმება, რომ ბერძენ კოლეგას უნდა წაეყვანა ეს სხდომა. თუ რატომ მიიღო ესეთი გადაწყვეტილება რუსმა დეპუტატმა და რა იყო ამის უკან ალბათ ადვილი გამოსაცნობია და ამ გადმოსახედიდან მე არ მიკვირს. მთელ დღევანდელ ღონისძიებას წინ უსწრებდა მათ შორის გუშინ სახელმწიფო ცერემონიების სასახლესთან პროტესტი, რომ ასეთ ადამიანს არ აქვს უფლება უბრალოდ რომ შემოვიდეს. ქონდა თუ არა სახელმწიფოს თუნდაც სამართლებრივი ბერკეტი იმისთვის, რომ ამ ადამიანის ქვეყანაში შემოსვლაზე ეთქვა უარი. გეტყვით, რუსეთის დუმის წარმომადგენლები ეუთოს საპარლამენტო ასამბლეას ესწრებოდნენ თბილისში, რომელსაც იცით, რომ ოპოზიციის წარმომადგენელი ხელმძღვანელობს და არის პრეზიდენტი ამ საპარლამენტო ასამბლეის, ასე რომ აქ მთავარი და მნიშვნელოვანი არის ზუსტად ეს პროვოკაციული ჟესტი, რომ მან სადა სპიკერის, ასე ვთქვათ, ადგილი დაეკავებინა, თანათავმჯდომარის პოზიცია დაეკავებინა, თორემ აქ ეს არის მიუღებელი. ხა რაც შეეხება შემოშვება არ შემოშვებას, ამას არეგულირებს კანონმდებლობა და კანონმდებლობის ფარგლებში იცით თქვენ, რომ არაერთხელ აქვს მიღებული ჩვენს საზღვარს გადაწყვეტილებები, უკან გაუბრუნებია რუსეთის მოქალაქეები, მაგრამ ამას არეგულირებს კანონმდებლობა. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ კიდევ ერთხელ მადლობას ვუხდით საზოგადოებას ესეთი ძლიერი ემოციური მხარდაჭერისთვის და ასევე იმასაც ვაცნობიერებთ, რომ როგორც ხელისუფლება ჩვენ ეს ემოციები უნდა მივიღოთ მხარდაჭერად, მეორე მხრივ უნდა მივიღოთ ისეთი გადაწყვეტილებები, რომელიც ჩვენი ქვეყნის ინტერესებს არ დააზიანებს, იმიტომ რომ გვახსოვს მარტო ემოციური გადაწყვეტილებები წინა ხელისუფლებების დროს, გვახსოვს ასევე უემოციოდ მიღებული ვაჭრული გადაწყვეტილებებიც, რომელმაც ორივემ დააზიანა სახელმწიფო. ასე რომ კიდევ ერთხელ მე მადლობას ვუხდი საზოგადოებას, დამერწმუნეთ, რომ ეს ფაქტი არ დარჩება შეფასების გარეშე, ჩვენ მივიღებთ ყველა ზომას, რომ მომავალში ეს არ განმეორდეს. ჩვენთან იყო საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი არჩილ თალოკვაძე და ვნახოთ პოლიტიკური პასუხისმგებლობაზე საუბრის და განხილვის პროცესში ზაქარია ქუცნაშვილს, მართლმადიდებულ საპარლამენტაშორისო ასამბლეის ქართული დელეგაციის ხელმძღვანელს უმრავლესობის სტატუსად დაუჯდება თუ არა მათ შორის საორგანიზაციო საკითხებში ჩართულობა და ამ ღონისძიების ჩატარება თბილისში.
მადლობა ანა ბროლაძე იყო პირდაპირ ეთერში თქვენ მოისმინეთ არჩილ თალაკვაძის განცხადებაც მან ჩვენი ჟურნალისტის შეკითხვებს უპასუხა და რამოდენიმე წუთის წინ მცირე ინციდენტს ჰქონდა ადგილი სასტუმრო რედისონის მიმდებარე ტერიტორიაზე ადგილზე იმყოფებიან სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების და სამოქალაქო აქტივისტები იმყოფებიან რადგან მათი ინფორმაციით სასტუმროში იმყოფება რუსული დელეგაცია და მათ შორის სერგეი გავრილოვი ისინი მოითხოვენ რომ დაუყოვნებლივ დაატოვებინონ მას ქვეყანა და მოხდეს მისი დეპორტაცია და არაპირებენ დატოვონ ტერიტორია და მანამ სანამ მათი მოთხოვნა არ შესრულდება რაც შეეხება პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე რჩებიან გარკვეული პოლიტიკური ჯგუფები მათ შორის ევროპული საქართველოს წარმომადგენლები ცოტა ხნის წინ ისინი ცდილობდნენ შესულიყვნენ შენობაში თუმცა მათ ამის საშუალება არ მისცეს ჩვენ ახლა შევეცდებით ჩავთოთ პირდაპირ ეთერში ნათია ქენქაძე რომელიც გვეტყვის თუ რა ხდება ამ დროისთვის ნათია ჩვენ კადრშიც ხედავთ რომ ადგილზე მობილიზებულია პოლიცია ცოტა ხნის წინ კი ჩვენმა მაყურებელმა კადრებში ნახა რომ ევროპული საქართველოს წარმომადგენლები და ადგილზე შეკრებილი პირები ცდილობდნენ შესულიყვნენ შენობაში ამ დროისთვის როგორია ვითარება აქ ვითარება დროდადრო იძაბება ლიზა აქ რამდენიმე ათეული პოლიციელი არის მობილიზებული როგორც თქვენ კადრშიც ხედავთ და აღნიშნეთ და პარლამენტის წევრებსაც არ ეძებოდათ გარკვეული პერიოდის განმავლობაში შესვლის საშუალება აქ იმყოფებიან სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები ჩვენს გვერდით იმყოფება ბატონი შალვა შავგულიძე რომელიც ასევე ცდილობდა შესვლას პარლამენტის შენობაში ბატონი შალვა რომ გითხრათ რა იყო თქვენი მიზანი და რა განგიმარტეს მიზეზად როდესაც არ შენიშნეს მიზეზს რა თქმა უნდა პოლიციელები ვერ გაგვიმარტავენ და თავად არიციან უბრალოდ ნათქვამი აქვს რომ არ უნდა შეგვიშვან შენობაში მე გახლავართ წინამოწვევის პარლამენტის წევრი და აი ამ დოკუმენტით წინამოწვევის პარლამენტის საშვით შეუფერხებლად შემიძლია შეცვლა და ამას ვიყენებდი მთელი ამ ხნის მანძილზე უკვე ამ მოწვევის პარლამენტის დროს მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ყავს ხელისუფლება რომელმაც შემოუშვა შეუფერხებლად და არათუ შემოუსვა ზარზე იმით დახვდა ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენელს გავრილოვს და თან ისეთ წარმომადგენელს რომელიც ქართულ საზოგადოებას გვეუბნება რომ უნდა შევეგუოთ ამ ოკუპაციის შედეგებს და არ უნდა ვიოცნებოთ აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის შემოერთებაზე ისევ და დაბრუნებაზე საქართველოს იურისდიქციაში ხელი შეუწყეს რომ ამ გავრილოვის თავხედურ განზრახვას რომ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელი დაეკავებინა და არ უშვებენ შენობაში ეს ხელისუფლება არ უშვებს პარლამენტის შენობაში საქართველოს პარლამენტის მოქმედ წევრებს და წინამოწვევის პარლამენტის წევრებს ეს ამაზე ნათელი მაგალითი რა უნდა იყოს რომ ჩვენი დღევანდელი ხელისუფლება ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით ეს არის მოღალატეობრივი ხელისუფლება ეს არის ოკუპანტი სახელმწიფოს ანუ რუსეთის ინტერესების გამტარებელი ხელისუფლება და საზოგადოებამ ეს უნდა დაინახოს ნათლად ცხადად და თავისი ვერდიქტი უნდა გამოუტანოს და რაც შეიძლება მალე უნდა ჩამოვაცილოთ ეს პოლიტიკური ძალა და ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებას თორე ჩვენ მივიღებთ კიდევ უფრო დამამცირებელ სურათებს კიდევ უფრო მეტად შეურაცხყოფელ სურათებს ჩვენ ვიხილეთ ოკუპანტი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში და კიდევ უარეს ვნახავთ თუ დროზე არ მოვაშორებთ ხელისუფლებიდან ბიძინა ივანიშვილს და მის პოლიტიკურ ძალას და კიდევ ეხა კონკრეტულად რაც შეეხება დღევანდელი მოვლენის რა თქმა უნდა ირაკლი კობახიძეს აღარ აქვს მორალური უფლება და ეკავოს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის პოსტი და მან უნდა დატოვოს ეს თანამდებობა ხოლო გავრილოვი რაც შეიძლება სწრაფად და ჩუმად უნდა გაისტუმრო ამ ქვეყნიდან რომ არ მოყვეს ამას კიდევ უფრო მეტი ვინებათაღელვა. მადლობა. ეს იყო შალვა შავგულიძე, ის არის ერთ-ერთი პოლიტიკოსი, რომელიც ცდილობს პარლამენტის შენობაში შესვლას. აქ იმყოფებიან სხვა პოლიტიკოსებიც, მათ შორის პარლამენტის მოქმედი წევრები, როგორც ისინი ამბობენ, მათაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში არ აძლევდნენ საშუალებას, რომ შესულიყვნენ. თქვენ ახლა ხედავთ კადრში, მე ჩემს ოპერატორს საზაკაპანაძეს ვთხოვ, რომ გაჩვენოთ რა მდგომარეობა აქ ადგილზე. აქ პოლიტიკოსების გარდა იმყოფებიან სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები არიან შეკრებილი ახლა იმყოფებიან სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები მე ვთხოვ ოპერატორს რომ გაჩვენოთ ისინი მიმდებარე ტერიტორიაზე არიან განლაგებული ისინი აპროტესტებენ დღეს მომხდარ შემთხვევას და ამბობენ რომ როგორც რიგითმა მოქალაქეებმა გადაწყვიტეს და ჩათვალეს საჭიროდ რომ მოსულიყვნენ და საკუთარი პროტესტი დაეფიქსირებინათ აქ არიან საზოგადოების წევრები და როგორც უკვე გითხარით არიან ასევე პარლამენტის წარმომადგენლები ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები რომლებსაც სურთ შენობაში შესვლა მაგრამ ამის საშუალება მათ არ მიეცათ.
იმ ადამიანს, ვინც დაარღვია საქართველოს ოკუპაციის შესახებ კანონი და პოლიციელებს დაავალა, რომ ეს ადამიანები შემოეშათ საზღვარზე. რუსეთის დუმის წევრები რუსული დროშა ფრიალებდა დღეს საქართველოს პარლამენტზე და ჩვენ არ გვიშვათ პარლამენტის შენობასთან. გახარია უნდა წავიდეს და უნდა მიყვეს კობახიძეც. შეგვაწვიეს რუსეთში და დააყენეს ეს პოლიციელები და არ ღვევინებენ კანონს. გამოვიდეს პასუხისმგებელი პირი და ამიხსნას, რატო არ გვიშვებენ ჩვენ პარლამენტის შენობაში. როდესაც გავრილოვი შემოუშვეს საქართველოს ტერიტორიაზე და ეხლა ზის რედისონთან და მიირთმევს სადილს ოკუპირებული საქართველოს ტერიტორიაზე. შალა შავგულიდეს, რომელსაც არ დეპუტატის საბუთი, როგორც წინამოწვევის პარლამენტის წევრს, ეხლა არ უშვებენ შენობაში. გაუგებარია, უკანონოა, ქაოსის და რაღაც პანიკის მომტანია ამ სიტუაციაში, შესაძლოა მეც არ მიშვებდნენ, გამომაგდეს რაღაცა მომენტში პოლიციამ გამომაგდა, ანუ გაუგებარია, რაღაცა დაბნეული, არეული სიტუაცია. არავითარ რა ხდება რედისონთან. მე ვარ პარლამენტთან და ვცდილობ, რომ კანონ დარღვევას მშვიდობიანად შევეწინააღმდეგო, იმიტომ რომ პოლიცია ეხლა არღვევს კანონს. ამ დროისთვის სიტუაცია არის შედარებით მშვიდი, თუმცა დროდადრო იძაბება ვითარება და ხდება მცირე დაპირისპირება. აქციის მონაწილეები ითხოვენ პოლიციელებისგან შენობაში შესვლის უფლებას, როგორც ხედავთ, აქ არის მობილიზებული ათობით პოლიციელი, რომელიც იცავს აქ წესრიგს და ჯერჯერობით აქციის მონაწილეებს და პოლიტიკოსებს არ ეძლევათ შენობაში შესვლის საშუალება. ჩვენ მაყურებელს ექნება საშუალება, რომ ნახოს ისევ პირდაპირ ეთერში ეს კადრები. მადლობა ნათია ქენქაძე საუბრობდა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიიდან პირდაპირ ეთერში და გაგვაცნო ის ინფორმაცია და ის ვითარება, რაც საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარედ ხდება ამ დროისთვის. რაც შეეხება პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებას, ირაკლი კობახიძემ მომხდართან დაკავშირებით პირველი კომენტარი გააკეთა, ის ბაქოში იმყოფება ვიზიტით. შესაბამისად მის ამბობს, რომ დაუშვებელია ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენელი იჯდეს პარლამენტის ხლომათა დარბაზში და მას შემდეგ რაც მან ინფორმაცია გაიგო ამის შესახებ, ესიერად მოახდინა რეაგირება. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ირაკლი კობახიძის განცხადება მომხდართან დაკავშირებით. ყველასთვის ძალიან მძიმე სანახავე იყო ის, რაც ვიხილეთ ჩვენ პარლამენტის ხლომათა დარბაზში. რუსეთი არის ქვეყანა, რომელსაც ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორიების 20% და ამ ქვეყნის ოფიციალური წარმომადგენელი, პარლამენტის წევრი, იჯდა პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე, რაც იყო კიდევ ერთხელ გაიმეორებ ძალიან მძიმე სანახავი, მძიმე სურათი. მე სამწუხაროდ არ მქონდა მყისიერად საჯაროდ რეაგირების საშუალება გამომდინარე იქიდან, რომ არ ვარ საქართველოში, არ ვიყავი იმ მომენტში საქართველოში. შემატყობინეს ამ ფაქტის თაობასა და როგორც კი შევიტყვე, მაშინვე მოვითხოვე სესიის შეჩერება და ასეთი ფორმით სესიის გაგრძელების არ დაშვება. ანუ ასეთი იყო მოვლენების განვითარება. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ რუსეთი არის ის ქვეყანა, რომელსაც ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორიები. ამაზე ჩვენ ყურადღება გავამახვილეთ გუშინაც, როდესაც მონაწილეობდი სესიის გახსნაზე და იმ ქმედებებს, რომელიც მომდინარეობს რუსეთის ფედერაციიდან, არ აქვს ბუნებრივი არაფერი საერთო არც ქრისტიანობასთან, არც მართლმადიდებლობასთან. და ეს არის ის ასე ვთქვათ ფაქტი, რაზეც ჩვენ გავამახვილეთ ყურადღება და რაზეც გავამახვილებთ ყოველთვის ყურადღებას. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ის რაც ვიხილეთ ჩვენ პარლამენტის ხლომათა დარბაზში იყო აბსოლუტურად მიუღებელი. თქვენ მოისმინეთ ირაკლი კობახიძის განცხადება. მე შეგახსენებთ, რომ პარლამენტის თავმჯდომარის თქმით დაუშვებელია ოკუპანტის სახელმწიფოს წარმომადგენელი იყოს ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში. გამოდედეს სიტყვით, ის ვიზიტით იმყოფება ბაქოში და შესაბამისად, როგორც მან განაცხადა, მყისიერი რეაგირება ვერ მოხერხდა, თუმცა მას შემდეგ, რაც მას ინფორმაცია ჰქონდა ამასთან დაკავშირებით, მან მოითხოვა სესიის შეჩერება და შეწყვეტა, რადგან მსგავს ფორმატში ამ სესიის გაგრძელება მისი პოზიციით იყო დაუშვებელი. და რამოდენიმე წუთის წინ მცირე ინციდენტს ჰქონდა ადგილი სასტუმრო რედისონის მიმდებარე ტერიტორიაზე. ადგილზე ერთმანეთს დაუპირისპირდნენ მოქალაქეთა სხვადასხვა ჯგუფების წარმომადგენლები. ლიკა ალელიშვილი იმყოფება რედისონთან ახლო და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. ლიკა, რამ გამოიწვია დაპირისპირება და რა ხდება ამ დროისთვის? მოხდა თუ არა კონფლიქტის განეიტრალება უკვე? კონფლიქტის განეიტრალება მოხდა ამ დროისთვის სასტუმრო რედისონთან არის სიმშვიდე, აქ საპროტესტო აქცია კვლავ გრძელდება. რაც შეეხება ინციდენტს, რომელიც რამდენიმე წუთის წინ მოხდა, თავად აქციის მონაწილეებს შორის მოხდა დაპირისპირება, რადგან ახალგაზრდების ჯგუფის ნაწილმა გააპროტესტა აქ მყოფი ადამიანების მიერ პოლიტიკური განცხადებები. ეს ახალგაზრდები მოუწოდებდნენ სიტყვით გამომსვლელებს, რომ მათ პოლიტიკა არ გაერიათ ამ საპროტესტო აქციაში და პროტესტი ყოფილიყო მხოლოდ რუსეთის ოკუპაციის წინააღმდეგ.
სწორედ ამან გამოიწვია აზრთა სხვადასხვაობა და მოქალაქეებს შორის დაპირისპირება, რაც სიტყვიერი დაპირისპირებიდან უკვე ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. მოქალაქეები ერთმანეთის მიმართულებით ისროდნენ ბოთლებს, ასევე ასხავდნენ ერთმანეთს წყალს, თუმცა მას შემდეგ რაც სიტუაცია განეიტრალდა და დამშვიდდა, საპროტესტო აქცია, როგორც გითხარით, სასტუმრო რედისონის წინ კვლავ გრძელდება. ამის შემდეგ აქციის მონაწილეებმა თქვენ ახლა კადრშიც ხედავთ, რომ ისროლეს სასტუმროს მიმართულებით კვერცხები სწორედ იმ ადგილას, სადაც ჩანდნენ დელეგაციის წევრები, იმ დელეგაციის წევრები, რომელშიც იმყოფება რუსი დეპუტატიც და სწორედ მის ჩამოსვლას აპროტესტებენ აქ მყოფი აქციის მონაწილეები. ახლაც როგორც ხედავთ, აქცია კვლავ გრძელდება სასტუმრო რედისონის მიმდებარე ტერიტორიაზე. ისინი მოუწოდებენ რუს დეპუტატს, რომ მან დატოვოს საქართველო. ამ წუთებში შეძახილები ისმის სასტუმრო რედისონთან იმის გამო, რომ საპროტესტო აქციას შემოუერთდა უკრაინის დელეგაცია და ისინი საქართველოს მხარდამჭერ განცხადებას აკეთებენ და საქართველოს მოქალაქეებთან ერთად მოითხოვენ, რომ რუსმა დეპუტატმა დატოვოს საქართველო. ისინი ამბობენ, რომ რუსეთი არის ოკუპანტი, მას ოკუპირებული აქვს საქართველო და უკრაინა და სწორედ ამიტომ უკრაინის დელეგაციაც ქართველებთან ერთად სწორედ ამ წუთებში უერთდება საპროტესტო აქციას და აპროტესტებს რუსეთის ოკუპაციას. Must be stopped. This is very, very, very important. We couldn't give him any concession. Secondly, nothing about us without us. This cornerstone principle of European politics should be spread over the Georgia and Ukraine and Moldova, and no so-called great state wouldn't decide which way we should go, to NATO, to European Union or not. Thirdly, we should strengthen our collaboration between Ukraine, between Georgia, between Moldova, between different countries which is occupied by Russia. And last one, member of Georgian Parliament going to join a Parliamentary Assembly of Council of Europe in 5 days. We should prevent comeback of Russian delegation to Strasbourg. This is very important, and I spoke about this with Mr. Kandelaki. Thank you. Bravo! ეს იყო უკრაინის ელჩის განცხადება, რომელიც რამდენიმე წუთის წინ მოვიდა სასტუმრო რედისონთან, შეუერთდა საქართველოს მოქალაქეების და ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების პროტესტს. უკრაინის ელჩმა საქართველოში თქვა, რომ ის უერთდება ამ პროტესტს, რადგან რუსეთი არის ოკუპანტი და საქართველოს არ უნდა დაეშვა, რომ საქართველოს პარლამენტში რუსი დეპუტატის სიტყვით გამოსვლა მომხდარიყო. როგორც გითხარით, რამდენიმე წუთის წინ მოვიდა უკრაინის ელჩი საქართველოში სასტუმრო რედისონთან და ის ამ დროისთვის საპროტესტო აქციაზე იმყოფება. რუსეთი ოკუპანტია! არა ოკუპანტია! საქართველოს მოქალაქეები კვლავ ადგილზე ისინი პროტესტს აგრძელებენ და რამდენიმე წუთის წინ აქ მცირე დაპირისპირებას ჰქონდა ადგილი, მაშინ როდესაც ახალგაზრდების ჯგუფის ნაწილმა თქვეს, რომ ისინი არ მიესალმებიან პოლიტიკური განცხადებების გაკეთებას აქციაზე, სადაც რუსეთის ოკუპაცია პროტესტდება. სწორედ ამან გამოიწვია აქციის მონაწილეებს შორის დაპირისპირება. ჩვენ შეგვიძლია ახლა ეს მასალა ვნახოთ ეთერში. აგაგდება მე შევიდე არ გამაჟობა
ას გაბედოთ ეს ხუბი ვიდე. გავჩერდეთ. არა უნდა ზავნილები ვართ, ხო? ძალიან სუდაც ახალ. რატო იგო? ის არის უზრდელი. რატო არ გაინტერესებს? აბა რასერევი? გაიციე რა. თქვენთან ერთად გვერდში მდგომის დედას შეგები დედის მუტე. Вообще სხვა რაღაცის გამო ვართ მოსულები ნაციონალების შენ თქვენი იცაპოლის შენი შენი ხალხალები ჩვეულებრივი სპექტაკლის შემდეგი მოვლენ ნაცები, მოვლენ ქოცები და ვითომ რაღაცა მოხდება და ჩვენ შენი ახალგაზრდები ვართ, ვისაც გული შეგვტკივა დღევანდელ მოცემულობაზე. როგორც გითხარით, საპროტესტო აქცია სასტუმრო რედისონის წინ კვლავ გრძელდება. რედისონის მთავარი შესასვლელი ამ დროისთვის არის ჩაკეტილი. აქედან ვერ ახერხებენ ვერც შესვლას და ვერც გამოსვლას. შესაბამისად, აქციის მონაწილეებმა თქვეს, რომ მათი ინფორმაციით რუსი დელეგაცია და მათ შორის რუსეთის წარმომადგენლებიც სასტუმროს მენეჯმენტს გახყავს მეორე შესასვლელიდან. ამიტომ აქციის მონაწილეებმა გადაწყვიტეს, რომ ისინი გაიყონ ორ ნაწილად, ნაწილი რჩება სასტუმრო რედისონის მთავარ შესასვლელთან, ნაწილი კი რედისონის მეორე შესასვლელთან გადადის, სადაც საპროტესტო აქცია კვლავ გაგრძელდება. ამის შემდეგ კი როგორც აქ მყოფი აქციის მონაწილეები ამბობენ, მას შემდეგ რაც დელეგაცია დატოვებს სასტუმრო რედისონს, ისინი აქციის მონაწილეები გადაინაცვლებენ საქართველოს პარლამენტის წინ და საკანონმდებლო ორგანოსთან გააგრძელებენ პროტესტს. მადლობა ლიკა ალელიშვილი სასტუმრო რედისონის მიმდებარე ტერიტორიიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში, სადაც ადგილი ჰქონდა შეკრებილთა შორის მცირე დაპირისპირებას. ცოტა ხნის წინ კი სასტუმროსთან მივიდა ასევე უკრაინის ელჩი, რომელმაც გააკეთა განცხადება. თქვენ პირდაპირ ეთერში მოისმინეთ მისი სიტყვები, როგორც მან აღნიშნა, არ უნდა მომხდარიყო რუსეთის წარმომადგენლის საქართველოს პარლამენტის სხდომათა დარბაზში სიტყვით გამოსვლა. როგორც ჩვენმა კორესპონდენტმა ლიკა ალელიშვილმა გვითხრა, სასტუმრო რედისონის როგორც ცენტრალურ შესასვლელთან ასევე უკანა შესასვლელთან არიან მობილიზებულები, შეკრებილები, ასევე აქცია გრძელდება პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ასევე იმყოფებიან სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები და ოპოზიციური პარტია, ოპოზიციონერი დეპუტატები და ითხოვენ საკანონმდებლო ორგანოში შესვლას, თუმცა ტერიტორია შემოსაზღვრული აქვს სამართალდამცველებს და დაპირისპირების და რაიმე სიტუაციის დაძაბვის შესაძლებლობას შეკრებილებს შორის პოლიციის წარმომადგენლები ადგილზე არაძლევენ შესაძლებლობას რაიმე სახის პროვოკაციული ქმედებებისა და სულ ცოტა ხნის წინ სერგეი გავრილოვის განცხადება გავრცელდა. მე ახლა წაგიკითხავთ ამ განცხადებას. რუსეთსა და საქართველოს შორის სხვადასხვა ჰუმანიტარულ და ეკონომიკურ საკითხებზე ყველა მოლაპარაკება ჩაშლის საფრთხის ქვეშ არის. რია ნოვოსტის ინფორმაციით ასე გამოეხმაურა სწორედ მართლმადიდებლობის საპარლამენტო შორისო ასამბლეის დელეგატი, რუსეთის სახელმწიფო დუმის სამოქალაქო საზოგადოების განვითარების კომიტეტის ხელმძღვანელი სერგეი გავრილოვი საქართველოს პარლამენტში განვითარებულ მოვლენებს. მისი თქმით, მათ სხდომათა დარბაზი დაცვის სამსახურის საშუალებით დატოვეს, ახლა კი დელეგაციის წევრები შეიკრიბებიან და განიხილავენ თუ როგორ შეიძლება გაგრძელდეს მართლმადიდებლობის საპარლამენტაშორისო ასამბლეა. რია ნოვოსტის ინფორმაციით სერგეი გავრილოვი ასევე განმარტავს, რომ დელეგაციის ვიზიტის წინა დღეს გავრცელდა ყალბი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თითქოს ის აფხაზეთსა და ნესტნისპირეთის ზომებში მონაწილეობდა, რასაც გავრილოვი უარყოფს. აღნიშნულ განცხადებას და გავრილოვის კომენტარს ავრცელებს რია ნოვოსტი. ცოტა ხნის წინ კი პირველი კომენტარი გააკეთა მომხდარის შემდეგ უკვე პარლამენტის თავმჯდომარემ ის ბაქოში იმყოფება ვიზიტით. მან აღნიშნა, რომ ყისიერი რეაგირება მოახდინა მას შემდეგ, რაც გაიგო ინფორმაცია იმის შესახებ, რომ გავრილოვი გამოდიოდა პარლამენტის სხდომათა დარბაზში პარლამენტის თავმჯდომარის ადგილიდან და მან მოითხოვა, რომ შეჩერებულიყო სესია და არ გაგრძელებულიყო მსგავს ფორმატში საკანონმდებლო ორგანოში აღნიშნული მართლმადიდებლობის საერთაშორისო ასამბლეის 26-ე გენერალური სესია.
Ლასთვის ძალიან მძიმე სანახავე იყო ის, რაც ვიხილეთ ჩვენ პარლამენტის ხმათა დარბაზში. რუსეთი არის ქვეყანა, რომელსაც ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორიების 20% და ამ ქვეყნის ოფიციალური წარმომადგენელი, პარლამენტის წევრი, იჯდა პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე, რაც იყო კიდევ ერთხელ გამიმეორებ ძალიან მძიმე სანახავი, მძიმე სურათი. მე სამწუხაროდ არ მქონდა მყისიერად საჯაროდ რეაგირების საშუალება გამომდინარე იქიდან, რომ არ ვარ საქართველოში, არ ვიყავი იმ მომენტში საქართველოში. შემატყობინეს ამ ფაქტის თაობასა და როგორც კი შევიტყვე, მაშინვე მოვითხოვე სესიის შეჩერება და ასეთი ფორმით სესიის გაგრძელების არ დაშვება. ანუ ასეთი იყო მოვლენების განვითარება. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ რუსეთი არის ის ქვეყანა, რომელსაც ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორიები, ამაზე ჩვენ ყურადღება გავამახვილეთ გუშინაც, როდესაც მონაწილეობდი სესიის გახსნაზე და იმ ქმედებებს, რომელიც მომდინარეობს რუსეთის ფედერაციიდან, არ აქვს ბუნებრივი არაფერი საერთო არც ქრისტიანობასთან, არც მართლმადიდებლობასთან. და ეს არის ის ასე ვთქვათ ფაქტი, რაზეც ჩვენ გავამახვილეთ ყურადღება და რაზეც გავამახვილებთ ყოველთვის ყურადღებას. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ის რაც ვიხილეთ ჩვენ პარლამენტის ხმათა დარბაზში იყო აბსოლუტურად მიუღებელი. და ცოტა ხნის წინ მომხდარიდან მალევე გააკეთა განცხადება ზაქარია ქუცნაშვილმა, სწორედ ზაქარია ქუცნაშვილი იყო ქართული დელეგაციის წარმომადგენელი აღნიშნული ასამბლეის გენერალურ სესიაზე. მისი თქმით, თუ საჭიროა ვინმე მაიღოს პასუხისმგებლობა მომხდართან დაკავშირებით, ის ამისთვის მზად არის, გრძნობს საზოგადოების დამოკიდებულებას, მღელვარებას, დიდწილად სამართლიან მღელვარებას. განაცხადა მან იმის თაობაზე, რომ საქართველოს პარლამენტში მსხვილმათა დარბაზში წაიყვანა რუსმა დეპუტატმა სესია, ის ბოდიშს იხდის აღნიშნულთან დაკავშირებით. ზაქარია ქუცნაშვილის თქმით, საერთაშორისო ორგანიზაციების ხდომების ორგანიზებას უწევს საერთაშორისო სამდივნო და ისინი წყვეტენ, ვინ უნდა გახსნას ხდომა. ამასთან ზაქარია ქუცნაშვილის განცხადებით, საერთაშორისო სამდივნოსთან უფრო მეტი უნდა ემუშავა მას, რომ პოლიტიკური რისკი ყოფილიყო დაზღვეული და მან ასევე აღნიშნა, კიდევ ერთხელ გამმეორდები, რომ თუ საჭიროა პასუხისმგებლობა მომხდართან დაკავშირებით ვინმე მაიღოს, ის მზად არის ამისთვის. რაც შეეხება ფორმას, ანუ ასამბლეის გამართვის ადგილს და ის რომ სტომა წაიყვანა არა ბერძენმა გენერალურ მდივანმა, არა რუსმა დეპუტატმა, შეიძლება აქ იყო დაშვებული შეცდომა. ჩვენ ვთხოვდით საერთაშორისო სამდივნოს, რომ წაიყვანა ეს სტომა გენერალურ მდივანს ბერძენს, მაგრამ საერთაშორისო ორგანიზაციას თავისი წესები აქვს და შესაბამისად ამ წესების მიხედვით ყველა საპარლამენტო შორისო ასამბლეას ხელმძღვანელობს პრეზიდენტი და მიყავს პრეზიდენტს, მაგრამ მე ვაცნობიერებ იმას, რომ საზოგადოება ძალიან განერვიულა, ძალიან გაღიზიანდა იმ ფაქტზე, რომ რუსი დეპუტატი დაინახა პარლამენტის თავმჯდომარის სკამში. და მე მინდა ბოდიში მოუხადო საზოგადოებას, იმიტომ რომ ალბათ მე უფრო მეტი უნდა მომენტობებია საერთაშორისო სამდივნოში მუშაობისას, რომ მათ ეს პოზიცია დაეცვათ, იმიტომ რომ როცა ორი სკამი დადგეს პრეზიდიუმში, მაშინ უკვე მივხვდი, რომ ორივე დაждდებოდა ზემოთ და შესაბამისად რომელი გახსნდა, რომელი წაიყვანა და უკვე ეს იყო ტექნიკის საკითხი. ასე რომ მე გრძნობ საზოგადოების დამოკიდებულებას, მღელვარებას, დიდწილად სამართლიან მღელვარებას იმის თაობაზე, რომ საქართველოს პარლამენტში სტომა წაიყვანა რუსმა დეპუტატმა და ამის გამო ბოდიში უხდა საზოგადოებას. და ქვეყანაში მიმდინარე სხვა თემების შესახებ თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. მთავარ სამმართველოში ცოტა ხნის წინ მიიყვანეს გურამ ფალავანდიშვილი, ის დაახლოებით საათნახევრის წინ დააკავეს და ადგილზე იმყოფება, რა თქმა უნდა, ჩვენი გადამღები ჯგუფი გიორგი კობერიძე მოგვიყვება ახლა დეტალებს პირდაპირ ეთერში. ლიზა, გურამ ფალავანდიშვილი დაკავებული არის 173 მუხლით ადმინისტრაციული წესით, რაც გულისხმობს პოლიციის კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობას და როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, მასთან მისულები იყვნენ სამართალდამცავი უწყების წარმომადგენლები, რათა მისი დაკითხვაზე დაბარებასთან დაკავშირებით უწყება გადაეცა, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ფალავანდიშვილმა სამართალდამცველებს გაუწია წინააღმდეგობა და მიაყენა სიტყვიერი შეურაცხყოფა, რის შემდეგაც მოხდა მისი დაკავება და პოლიციის მთავარ სამმართველოში გადმოყვანა. ის ფაქტი, რომ გურამ ფალავანდიშვილი არის პოლიციის სამმართველოში
საქართველოში ამას ადასტურებს შინაგან საქმეთა სამინისტრო, თუმცა რამდენიმე წუთის წინ საგამოძიებო უწყება დატოვა გურამ ფალავანდიშვილის ადვოკატმა, რომელიც ამბობს, რომ საქართველოში არ არის გურამ ფალავანდიშვილი გადმოყვანილი და მისთვის უცნობი არის მისი ადგილსამყოფელი, ასევე ადვოკატისთვის უცნობი არის რა მუხლით მოხდა მისი დაკავება, როგორც ადვოკატი ამბობს, გურამ ფალავანდიშვილი, ასევე მისი შვილი ალექსანდრე ფალავანდიშვილი და ლევან ჩაჩუა ხელმეორედ დაიბარეს გამოკითხვაზე, თუმცა ისინი უარს აცხადებენ პოლიციის სამმართველოში გამოძიებას მისცენ ჩვენება და ისინი ამბობენ, რომ გამოიკითხებიან მოსამართლის თანდასწრებით. რაც შეეხება გურამ ფალავანდიშვილის ადგილსამყოფელს, კიდევ ერთი დეტალი, პოლიციის სამმართველოსთან დგას ის ავტომანქანაც, რომელიც ალექსანდრე ფალავანდიშვილის მიერ სოციალური ქსელით გავრცელებული ვიდეოს მიხედვით, სწორედ იმ ავტომანქანით წაიყვანეს გურამ ფალავანდიშვილი. ასევე რამდენიმე წუთის წინ პოლიციის სამმართველოში შევიდა კიდევ ერთი პირი, რომელიც აცხადებს, რომ ის დაბარებული არის უკანონო ფორმირების საქმეზე დაწყებული გამოძიების ფარგლებში. მე მხოლოდ ის ვიცი, რომ როდესაც ველაპარაკე მის შვილს ალექსანდრეს და ბატონ ლევან ჩაჩუას, მათ მითხრეს, რომ ისინი დაბარებული იყვნენ პოლიციაში და მთხოვეს, რომ მივსულიყავი და ოფიციალური განცხადება გამეკეთებია წერილობითი, რათა ისინი გამოკითხვაში მონაწილეობას არ მიიღებდნენ და ისინი გამოიკითხებოდნენ სასამართლოში მაგისტრატ მოსამართლესთან და ამაზე განმეცხადეს სახელი. შეეხება გურამ ფალავანდიშვილიც თქვენ მითხარით, მე მეგონა აქ მოვიკითხე და როგორც მითხრეს მე თანამშრომლობა აქ არ არის. რასი არის ეს და რა მიზნით გებოდა შეგიძლიათ ვთქვა? ძმობის ოფიციალურად რა ვიცი. რა მიზნით? აი ბიჭები გროვდებული. რა მიზნით ხოდა? აი ბიჭობის მიზნით. კონტრაქციაზე შექმნილი პარტნიორები. საკეიფოთ უნდა გავსრულებო. ამ დროისთვის გამოძიებას 25-მდე პირი ყავს გამოკითხული, ბოლო 4 დღის განმავლობაში დაწყებული გამოძიების ფარგლებში და ჩვენი ინფორმაციით გამოკითხვაზე დაბარებასთან დაკავშირებით შესაბამისი უწყება მიუვიდა ბიზნესმენ ლევან ვასაძესაც. მადლობა გიორგი კობერიძე საუბრობდა მთავარი სამმართველოს მიმდებარე ტერიტორიიდან პირდაპირ ერთადაც ცოტა ხნის წინ გურამ ფალავანდიშვილი გადაიყვანეს, ის დაკავებულია სისხლის სამართლის კოდექსის 173 მუხლით, რაც ითვალისწინებს პოლიციელის მოთხოვნის დაუმორჩილებლობას და აქვე უნდა შეგახსენოთ, რომ რუსთაველის მეტროში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით დაკავებული არის 1986 წელს დაბადებული მამაკაცი, სამართალდამცველებმა ის იმ დროს აიყვანეს, როდესაც მიმალვას ცდილობდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება რასობრივი, რელიგიური, ეთნიკური შეუწყნარებლობის ნიადაგზე ჩადენილი ძალადობის და ხულიგნობის მუხლით მიმდინარეობს. მე შეგახსენებთ, რომ ინციდენტი ღამით მოხდა რუსთაველის მეტროში საქმესთან დაკავშირებით, ძველი თბილისის სამმართველოს მესამე განყოფილებაში საქართველოს პირველი არხის ჟურნალისტი და ასევე მეტროს თანამშრომლები გამოიკითხნენ, რომლებიც ინციდენტის თვითმხილველები იყვნენ. გამოძიებას მათთან შეკითხვები სწორედ მომხდარ დაპირისპირებასთან დაკავშირებით ჰქონდათ. რუსთაველის მეტროში 2 ახალგაზრდა მამაკაცს ფიზიკურად გაუსწორდნენ. და ახლა კიდევ ერთი ახალი ინფორმაცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ადასტურებენ, რომ რუსულმა ვერტფრენმა ოკუპირებულ ტერიტორიაზე გადაიფრინა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ამბობენ, რომ ტერიტორიაზე ფრენა განხორციელდა, ნებისმიერი ასეთი ქმედება არღვევს ადგილზე არსებული უსაფრთხოების გარემოს. საკითხი მწვავედ დგება როგორც ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის, ასევე ჟენევის ფორმატებში. ასეთი არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის პოზიცია მომხდართან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ოფიციალურად დადასტურდა ინფორმაცია, რომ რუსულმა ვერტფრენმა ოკუპირებულ ტერიტორიას გადაუფრინა. და როგორც ახლა კადრში ხედავთ, ჩვენ პირდაპირ რეჟიმში გთავაზობთ იმ მასალას და იმ ვითარებას გიჩვენებთ, თუ რა ხდება პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიასთან, ასევე სასტუმრო რედისონთან. შეგახსენებთ, რომ სასტუმრო რედისონთან შეკრებილების განმარტებით სწორედ სასტუმროში იმყოფებიან რუსეთის დელეგაციის წარმომადგენლები, ასევე სერგეი გავრილოვი, რაც შეეხება პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიას, ადგილზე იმყოფებიან პოლიტიკური ოპოზიციონერი დეპუტატები, პოლიტიკოსები, ისინი შენობაში შესვლას ცდილობენ, თუმცა შესასვლელი
აქვთ ბლოკირებული პოლიციის თანამშრომლებს, ისინი ცდილობენ რომ რაიმე სახის დაპირისპირებას ადგილი არ კონდეს და სიტუაცია განმუხტონ და შენობაში ჯერჯერობით არავის არ უშვებენ. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ დაპირისპირება საკანონმდებლო ორგანოში დღის პირველ ნახევარში დაახლოებით 12 საათისთვის მოხდა, როდესაც საკანონმდებლო ორგანოს პარლამენტის თავმჯდომარის ადგილი დაიკავა რუსეთის დუმის დეპუტატმა, მან სიტყვით მიმართა შეკრებილებს, რაც გააპროტესტეს ევროპული საქართველოს წარმომადგენლებმა. რამოდენიმე წუთში კი სესია შეწყდა. პირველი განმარტება მმართველი გუნდიდან გააკეთა მამუკა მდინარაძე, მან განმარტა, რომ ინფორმაცია მათ არ ქონდათ და შეთანხმებული არ იყო აღნიშნული, რომ პარლამენტის თავმჯდომარის ტრიბუნას დაიკავებდა რუსი დეპუტატი სერგეი ლავროვი, რუსეთის სახელმწიფო დუმის სამოქალაქო საზოგადოების განვითარების კომიტეტის ხელმძღვანელი და მას შემდეგ, როდესაც გავრილოვი, როდესაც მათ ამის შესახებ იხილეს მასალა და ინფორმაცია მიიღეს, დაუყოვნებლივ შეწყვიტეს სხდომა. პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა პირველი განცხადება ბაქოში, ის ვიზიტით იმყოფება. შესაბამისად, მისი განმარტებით მან ყისიერი რეაგირება ვერ მოახდინა, რადგან ქვეყანაში არ იმყოფებოდა, თუმცა ინფორმაციის მიღებისთანავე მან მოითხოვა, რომ შეწყვეტილიყო სხდომა. გავრილოვის სიტყვით გამოსვლას მოჰყვა შეფასებები და პროტესტი ოპოზიციის მხრიდან, თუმცა განმარტებები და განცხადებები გაკეთა მმართველი გუნდის მხრიდანაც და მათ განმარტეს, რომ პოზიცია მათი ბუნებრივი არის ცალსახა და ისინი გმობენ რუსეთის წარმომადგენლის პარლამენტში გამოსვლას და ამბობენ, რომ საქართველოსთვის მიუღებელია იმ სახელმწიფოს წარმომადგენლის ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში გამოსვლა, რომელსაც 20% აქვს ქვეყნის ოკუპირებული. რაც შეეხება პრემიერ-მინისტრის განცხადებას, უმძიმესი სანახავია საქართველოს უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს მთავარ ტრიბუნასთან ოკუპანტი ქვეყნის დეპუტატის ხილვა. ეს ფაქტი ზიანს აყენებს ჩვენი თავისუფლების იდეას, აზიანებს ქართულ პარლამენტარიზმს, სრულად ვიზიარებს საქართველოს საზოგადოების სამართლიან პროტესტს და მიუმართავ ამის ორგანიზატორებს, დაუყოვნებლივ განუმარტონ საზოგადოებას მომხდარის შესახებ და მოახდინონ მკაცრი რეაგირება. ეს არის ქვეყნის პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის განცხადება მომხდართან დაკავშირებით გააკეთა ასევე ბიძინა ივანიშვილმა. სრულად ვიზიარებ ჩვენი თანამოქალაქეების გულწრფელ აღშფოთებას პარლამენტში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადებაშია აღნიშნული შესახებ ნათქვამი, რომელიც Facebook-ზე გაავრცელა პრესსამსახურმა. დაუშვებელია საქართველოს პარლამენტში ოკუპანტი სახელმწიფოს წარმომადგენელი ხელმძღვანელობდეს რაიმე სახის ფორუმს. როგორც მატყობინებენ, ეს იყო პროტოკოლური შეცდომა, რომლის პოლიტიკური მნიშვნელობა სამწუხაროდ ორგანიზატორებმა ვერ გაითვალისწინეს, რასაც აუცილებლად უნდა მოჰყვეს შესაბამისი რეაგირება. მე უკვე ვესაუბრე პარლამენტის თავმჯდომარეს, გამოვხატე ჩემი მკაცრი პოზიცია და რა თქმა უნდა, ჩემი რეკომენდაცია იყო ამ სხდომის დაუყოვნებლივ შეწყვეტა. ეს არის ბიძინა ივანიშვილის განცხადება, რომელიც სრულად წაგიკითხეთ. მოგვიანებით კი, როგორც უკვე გითხარით, კომენტარი გააკეთა ბაქოში ვიზიტით მყოფმა პარლამენტის თავმჯდომარემაც და თქვა, რომ რა თქმა უნდა წარმოუდგენელია ქვეყნის საქართველოს პარლამენტში სიტყვით გამოვიდეს რუსი დეპუტატი გავრილოვი და დაუშვებელია რაიმე სახის სესიას ის უძღვებოდეს და მას შემდეგ, როგორც კი მან ინფორმაცია ამის შესახებ მიიღო, მყისიერად ჰქონდა რეაგირება, რომ შეწყვეტილიყო ფორუმი. ეს რაც ვიხილეთ ჩვენ პარლამენტის ხმათა დარბაზში, რუსეთი არის ქვეყანა, რომელსაც ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორიების 20% და ამ ქვეყნის ოფიციალური წარმომადგენელი, პარლამენტის წევრი, ისდა პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე, რაც იყო კიდევ ერთხელ გაიმეორებ ძალიან მძიმე სანახავი, მძიმე სურათი. მე სამწუხაროდ არ მქონდა მყისიერად საჯაროდ რეაგირების საშუალება გამომდინარე იქიდან, რომ არ ვარ საქართველოში, არ ვიყავი იმ მომენტში საქართველოში. შემატყობინეს ამ ფაქტის თაობასა და როგორც კი შევიტყვე, მაშინვე მოვითხოვეს
სესიის შეჩერება და ასეთი ფორმით სესიის გაგრძელების არ დაშვება. ასეთი იყო მოვლენების განვითარება. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ რუსეთი არის ის ქვეყანა, რომელსაც ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორიები, ამაზე ჩვენ ყურადღება გავამახვილეთ გუშინაც, როდესაც მონაწილეობდი სესიის გახსნაზე და იმ ქმედებებს, რომელიც მომდინარეობს რუსეთის ფედერაციიდან, არ აქვს ბუნებრივი არაფერი საერთო არც ქრისტიანობასთან, არც მართლმადიდებლობასთან და ეს არის ის ასე ვთქვათ ფაქტი, რაზეც ჩვენ გავამახვილეთ ყურადღება და რაზეც გავამახვილებთ ყოველთვის ყურადღებას. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ის რაც ვიხილეთ ჩვენ პარლამენტის ხმათა დარბაზში იყო აბსოლუტურად მიუღებელი. ეს იყო ირაკლი კობახიძის განცხადება პარლამენტში განვითარებული მოვლენების შემდეგ აღნიშნული კომენტარი მან ბაქოში გააკეთა, სადაც ვიზიტით იმყოფება და ამ წუთებში პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, როგორც თქვენ კადრშიც ხედავთ, არის კვლავ შეკრებილი საზოგადოების ნაწილი. ცოტა ხნის წინ ადგილზე კანონი და სამართლის ლიდერები მივიდნენ, მათ მოითხოვეს შენობაში შესვლა. აი უბრალოდ წარმოიდგინე რა 100 წელი ჯვარი ხალხი ემატება ხალხი მეგრელა ემატება ისო საქართველოს თანამედრები არ გაგიხდეთ იქო ველაპარაკო ნამუსი მაინც ხელისთვის სულის არწყვენია რომელი სულების სულის არწყვენია ბიჭებო წარმოიდგინეთ შინდისში ბიჭები თქვენსავით რომ მოწეულიყვნენ რა სიცხვის კენიან წარმოიდგინეთ სუპროზე ამ ბიჭების საგაგრძელოს ხოსვა აქ რა გემართება აქ აი როგორ უნდა წამოდგეთ მე რა და საქართველოს საგაგრძელო როგორ უნდა დალიო კოლექტიური გავრილობები მოვიდა არიან ხალხო ესმედა გადაიქცა კოლექტიური გავრილობები არ თქვენი თქვენ არ გიწყობთ კომელაურმა საზღვარზე შემოვიჭებო ახარიან აი ახო რა არის თქვენი მიზანი და გაგიმარტეს თუ არა მიზეზი რის გამოცხადდა? არა, არაფერს არ გვეუბნება, კონსტიტუციურ უფლება ირღვევა. ჩვენ თქვით, რომ დელეგაციით თითო წარმომადგენელი ოპოზიციიდან არაფერ განსაკუთრებული მოთხოვნა არ არის. კოსტავა გამსახურდიას დელეგაციას უშვებდნენ კომუნისტები. მოლაპარაკება როცა იძაბებოდა რაღაც სიტუაცია. საქართველოს პარლამენტში თავმჯდომარის ადგილას დაჯდა გავრილოვი. დღეს იყო საქართველოს გადაბარების ცდელობა, გვანახეს ეს ხო. კობახიძე არავინ არ არის პაიკია, ჩვეულებრივი რიგითი პაიკი. ის რომ საქართველოს გადაბარება მიმდინარეობს ჩვენ ამაზე დიდი ხანია მყვირით, მაგრამ დღეს უბრალოდ დაგვანახეს, რომ აი დიახ ეს ასია და თან შეეგუეთო კაცმა გითხრა. ნუ ახლა ჯაბანი ერი არა ვართ და ჩამოვდექით. ეხლა მობილიზაცია მიდის, იმიტომ რომ ხალხი ზოგი რაიონებიდან ჩამოდის და მოგეხსენებათ, ხო? და 7 საათისთვის აქ დიდი ამბავი იქნება. აი ახლა თქვენს თვალწინ ძალიან უხერხემლობაში არის პოლიცია. მესმის თქო რო გითხრათ არ მესმის, იმიტომ რომ უკვე აღარ მესმის, იმიტომ რომ ძალიან უხერხემლობაში იტოვებენ თავიანთ სახელებს და გვარებს. ოჯახების და ისტორიის წინაშე, იმიტომ რომ ჩვენ არ ვამბობთ რომ შევარდეთ, ჩვენ ვამბობთ რომ რამოდენიმე ადამიანი წარმომადგენლობითი დელეგაცია, ოფიციალური ოპოზიცია შეუშვით პარლამენტს, ჩვენ ამას ლეგიტიმური უფლება გვაქვს საშს ავიღებთ. ანუ აბსოლუტ კონსტიტუციური დარღვევა არის ჩვენს თვალწინ. საღამოს მოთხოვნა თუ გაინტერესებს, რა თქმა უნდა, ჩემი პირადად და გაერთიანებული ოპოზიციის ვიცი რომ თანხვედრა გვაქვს ყველას ჩვენ ერთმანეთთან. ვინც ამ თამასას ქვემოთ ჩამოწევს, ჩემთვის ის ბიძინა ივანიშვილი. ეს თაკო ჩარკვიანის განცხადება იყო, რომელიც თქვენ მოისმინეთ, თუმცა საპირისპირო განცხადებები კეთდება თავად მართველი გუნდის მხრიდან. ისინი ამბობენ, რომ მათთვის არ იყო აღნიშნული ინფორმაცია ცნობილი და მას შემდეგ, რაც გაიგეს გავრილოვის სიტყვით გამოსვლის შესახებ პარლამენტის ტრიბუნიდან, მათ შეწყვიტეს ეს სესია. ახლა ანა ბროლაძე უნდა ჩავრთოთ პირდაპირ ეთერში, რომელიც პარლამენტის შენობაში იმყოფება. ანა, რა ახალი განმარტებები და განცხადებები გაკეთდა უпростоრად, რომ მოგვიყვე და რა ხდება ამ დროისთვის საკანონმდებლო ორგანოში. მართველი გუნდის ერთ-ერთი ლიდერის გიავოსკის შეფასებებს ახლა მოვისმენთ პირდაპირ ეთერში. ბატონო გია, ოპოზიციის განცხადებები გესმით. მთელი დღის განმავლობაში მათი პროტესტი აღშფოთება, ბოლო განცხადება, რომელიც მოვისმენთ თაკო ჩარკვიანის მხრიდან, ეს იყო ხელისუფლების მხრიდან რუსეთისთვის ხელისუფლების გადაბარება. როგორია, მოდი აი ამ შეფასებით და თქვენი პასუხით რომ დავიწყოთ.
ძალიან შორსავარი მაზრისგან რომ თაკო ჩარკვიანის განცხადებებზე პასუხი გავაკეთო. ვითარება გაცილებით სერიოზულია, უფრო მრავალფეროვანია, ვიდრე შეიძლება ერთი შეხედვით მოგვეჩვენოს. რასაკვირველია რუსეთისთვის კონსპირაცია, რომელსაც იგი მთელ მსოფლიოში აწარმოებს, ახალი თემა არ არის და ვფიქრობ ის უნდა მოვიგონოთ თუ როგორ არ შემოუშვა საქართველოს ხელისუფლებამ რუსი დეპუტატები, რომლებიც იყვნენ ჩამოსული საერთაშორისო ფორუმზე ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ფორმატში. შემდეგ მოვიგონოთ რუსეთის დიდი დელეგაცია, რომელიც ეუთოს საპარლამენტო ასამბლეაზე ჩამოვიდა და სანამ არ განაცხადეს, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს უჭერენ არჩევნებში ხარს, იქამდე მაშინაც ხოდა ნაციონალურ მოძრაობას გარკვეული პრეტენზიები და საკმაოდ ხმამაღალი პრეტენზიები და მიტინგის ჩატარების სურვილიც, მაგრამ რეალურად დღეს რაც ხდება, ეს რასაკვირველია კიდევ ერთი საერთაშორისო ფორუმია, სადაც საქართველოს მონაწილეობა მხოლოდ იმით არის მნიშვნელოვანი, რომ საქართველოს ტერიტორიაზე საერთაშორისო ფორუმები ტარდება, მაგრამ კიდევ ერთხელ დაუფიქრდეთ, საიდან მოდის ჩანაფიქრი, ბნელი ჩანაფიქრი, რომ საზოგადოება დააპირისპიროს ერთმანეთს, თორე პოლიტიკური გუნდები ისეც დაპირისპირებული ვართ. ერთ-ერთი თემა, რაზედაც სულ მუდმივად ვლაპარაკობდი, ეს არის ის, რომ რუსეთის ტერიტორიები დაუთმო წინა ხელისუფლებამ და თანაც კიდევ მხარი დაუჭირა საერთაშორისო დონეზე მიღებულ რეზოლუციას, რომ ეს ჩვენი ბრალია. აქედან გამომდინარე, ახლა ეს ხალხი თავის ლიდერშიპით ჩვენსკენ იშვერენ ხელს და რასაკვირველია, ესაც გეგმის ერთ-ერთი ნაწილია. მე არ ვამბობ, რომ ყველა, რასაკვირველია საზოგადოების უდიდეს ნაწილს. ამაზე წარმოადგენა არ შეიძლება კონდეს, როდესაც გამოხატავენ აბსოლუტურად მართებული პროტესტს, მაგრამ რეალურად აქცია, კონტრაქცია, სატელევიზიო განცხადებები, მით უმეტეს თუ ეს ტელევიზია რუს ბიზნესმენს ეკუთვნის. ყველაფერი, რაც საქართველოში ვითარდება, ყველანაირი დაძაბულობა და დაპირისპირება არის სერიოზული კონსპირაციის თემა და მიზანი, რომელსაც რუსეთი მუდმივად ეწევა. შეიძლება და თუ არა ამ ფორუმზე ამის თავიდან არიდება. ეს რასაკვირველია, გასაანალიზებელია, მაგრამ რეალურად ის თემა, რაც შეეხება დაშლას, გადაყენებებს, არეულობას, მხარდამჭერების გამოსვლას ერთი მეორესი, რასაკვირველია, ეს არის მთავარი თემა და ამოცანა, რომელსაც არა მარტო რუსეთი ცდილობს, არამედ ბევრი ადამიანი, ვინც საქართველოში იმყოფება და რუსეთის სისხლზე ინტენსიურად ასხავდა და ასხავს წყალს. ბატონო, დღეს მაგალითად არჩილ თალაკვაძემ არ გამორიცხა, რომ ის რაც მოხდა, რომ სხვანაირად წარიმართა სცენარი, შესაძლოა იყო პროვოკაციის მცდელობა თავად გავრილოვის მხრიდან. თქვენც უშვებთ ასეთ ალბათობას? მთელი ჩემი წინამდებარე რა განცხადებაც გავაკეთე, ყველაფერი აქეთკენ არის, ეს არ არის ცალკეული აღება. ეს დეპუტატი არ წარმოადგენს რამე თანამდებობის პირს და არ არის, ვთქვათ, decision გადამწყვეტილებების მიმღები რუსეთის იმაში, მაგრამ შეასრულა ფუნქცია, რაც მე ვფიქრობ, რომ დააკისრეს. და ის რაც შეასრულა ამის გამო და რაც მოხდა სტომათა დარბაზში, ოპოზიცია იცხოვს ირაკლი კობახიძის გადადგომას, წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი აპირებენ იმპიჩმენტის პროცედურის დაწყებას. გუნდი უშვებს, რომ შესაძლებელია ქართულ ოცნებაში მსჯელობა დაიწყოს პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობიდან წასვლაზე და თუ არ უშვებს ამას და პოლიტიკურ პასუხისმგებლობას არ დააკისრებს ქართული ოცნება თავის ერთ-ერთ ლიდერს, აღმასრულებელ მდივანს, მაშინ იმპიჩმენტთან დაკავშირებით როგორი იქნება თქვენი პასუხი? მე ვფიქრობ, რომ ამ თემაზე თქვენ კითხვას აპირებდით, უბრალოდ ვერ გამაწყვეტინეთ, გრძელი ტირადა მქონდა დიდი ბოდიში, მაგრამ რეალურად თემა ეგ არის და მიზანიც ეს არის სწორედ. მართალია, არ არის მართალი, როგორ გამოიყურება დღევანდელი სიტუაცია, რა ხდება საქართველოს გარშემო, რა საფრთხეებს უპირისპირდებით, ეს მეორე პლანზე რჩება. და ფიქრობენ, რომ აი ამ სიტუაციით გამოყენება შეიძლება. მე ყველას არ ვაბრალებ, რასაკვირველია, მაგრამ ცინიზმი მდგომარეობს იმაში, რომ ადამიანებმა ვინც რუსეთს ჩააბარა ეკონომიკა, ვინც რუსეთს ჩააბარა ტერიტორიები, დღეს სწორედ ესენი არიან მოწინავეთა რიგებში, რომლებიც უტევენ, ვთქვათ, სახელმწიფოს და სახელმწიფო სტრუქტურებში აი ამ რყევის განცდას
განცდის შემოტანას და ატმოსფეროს შექმნას გულისხმობ. ვილაპარაკე ასევე აქციებზე, რომელი აქციაც არ უნდა იყოს, აქცია, კონტრაქცია, მისი წამხალისებელი სატელევიზიო განცხადებები გადაყირავების თუ იმის დამხობის, ხელისუფლების დამხობის, ავტომატების აღების ხელში ეს ყველაფერი არის ერთი სცენარი. აქ ყველა რასაკვირველია პერსონალურად არ მონაწილეობს, აქ ჩემი კოლეგები დგანან. ოპოზიციური იმიდან ყველაზე ეს არ ვრცელდება, მაგრამ რეალურად არსებობს მექანიზმები, რითიც რუსეთი მოქმედებდა და დღესაც მოქმედებს. ეს განიხილავთ თქვენ ეგერ საუბრობდით მათ შორის თქვენს კოლეგებზე, თუმცა ყველაზე არ ვრცელდება ვინმე კონკრეტულზე გააქვთ ეჭვი, რომ ის დგას იმ სცენარის განხორციელების უკან, რომელზეც ახლა გააკეთეთ კომენტარი. არა, თუნდაც ავიღოთ პიროვნებები, პერსონები, რომელიც ზოგი საქართველოში არ იმყოფება, როგორ ხდებოდა ომის წინაპირობების შექმნა, რას გვეუბნებოდა ამერიკა, რას გვეუბნებოდა ევროკავშირი და რა გააკეთა პრაქტიკულად ადამიანი, რომელიც უდიდეს თანამდებობებს ფლობდა რუსეთში და იყო ნომენკლატურულ თანამდებობაზე, დღეს იმის პარტია უტევს პარტიას, რომელსაც მხარს უჭერს ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი. ეს არის ცინიზმი, მაგრამ ამ ცინიზმამდე მიგვიყვანა იმან, რაც მოხდა დღეს და მე არ გამოვრიცხავ ის, რაც მკითხეთ, რომ დიდი ალბათობით ეს არის პროვოკაცია და საბერძნეთს, როგორც ამ საერთაშორისო ორგანიზაციის ხელმძღვანელს უნდა ეზრუნა იმისათვის, რათა ეს არ მომხდარიყო, რასაც ჩვენ დღეს უყურებთ. დიდი მადლობა, თქვენ მოისმინეთ ქართული ოცნების ლიდერის უმრავლესობის წევრის გიავლოვსკის პოზიცია მუხთართან დაკავშირებით. მადლობა ანა ბროლაძე იყო ჩვენი ჟურნალისტის შეკითხვებს გიავლოვსკიმ უპასუხა, მან განმარტა, რომ შესაძლოა აღნიშნულს უწოდონ პროვოკაცია და საბერძნეთის დელეგაციას უნდა ეზრუნა იმაზე, რომ საბერძნეთის დელეგაციას უნდა ეზრუნა, რომ მსგავსი ფაქტი არ მომხდარიყო, რადგან მისი თქმით, სწორედ საბერძნეთის წარმომადგენელი უნდა გამოსულიყო სერგეი გავრილოვის ნაცვლად სიტყვით, სწორედ ასეთი იყო პოზიცია და შეთანხმება აღნიშნული სესიის ფარგლებში. ჩაშლილი მართლმადიდებლობის საპარლამენტაშორისო ასამბლეის 26-ე სესია და რუსი დეპუტატის წინააღმდეგ გაერთიანებული პოლიტიკური სპექტრი. ვისი პასუხისმგებლობა უნდა დადგეს აღნიშნულთან დაკავშირებით და მოუწევს თუ არა პარლამენტის თავმჯდომარეს პოსტის დატოვებას. სწორედ ამ მოთხოვნით გამოდიან და მოუწოდებენ ირაკლი კობახიძეს დატოვოს თანამდებობა ოპოზიციონერი დეპუტატები, განსაკუთრებულ აქცენტს მის გადადგომასთან დაკავშირებით აკეთებენ ევროპული საქართველოს წარმომადგენლები. ცოტა ხნის წინ აღნიშნულზე ისაუბრა ასევე თაკო ჩარკვიანმა, კანონი და სამართლის ლიდერები მივიდნენ პარლამენტის შენობასთან და ითხოვენ, რომ შეუშვან საკანონმდებლო ორგანოში, თუმცა შესასვლელი ბლოკირებული აქვს სამართალდამცველებს და შენობაში არავის არ უშვებენ. რაც შეეხება თავად მოვლენებს, როგორ ვითარდებოდა დაახლოებით 12 საათისთვის პარლამენტის საკანონმდებლო ორგანოში, პარლამენტის სესიის სხდომათა დარბაზში დაიწყო მართლმადიდებლობის საპარლამენტაშორისო ასამბლეის 26-ე გენერალური სესია. სიტყვით გამოვიდა დუმის კომუნისტური პარტიის წევრი, საკანონმდებლო ორგანოში უკვე შეძახილებით შევიდნენ ოპოზიციონერი დეპუტატები. ხმაურ დაპირისპირება მოჰყვა სერგეი გავრილოვის გამოსვლას, მან სიტყვით შეკრებილებს მიმართა სწორედ სპიკერისთვის, პარლამენტის სპიკერისთვის განკუთვნილი ტრიბუნიდან და სწორედ ამან გამოიწვია თავდაპირველად ევროპული საქართველოს გაღიზიანება და პროტესტი. შემდეგ უკვე მას სიტყვიერი ხმაურით შევიდნენ შეძახილებით საკანონმდებლო ორგანოში დეპუტატები, მათ შორის სერგო რატიანი, გიორგი კანდელაკი, ელენე ხოშტარია და დაატოვებინეს გავრილოვს საკანონმდებლო ორგანო. დელეგაციის წარმომადგენლებმა დატოვეს პარლამენტი, დაცვის სამსახურის და პოლიციის თანამშრომლების თანხლებით. აღნიშნულთან დაკავშირებით გაკვეთა პირველი კომენტარი მამუკა მდინარაძის მხრიდან, რომელმაც აღნიშნა, რომ მათთვის არ იყო აღნიშნული ინფორმაცია ცნობილი და რა თქმა უნდა მიუღებელია მმართველი გუნდისთვის ის, რომ ოკუპანტი სახელმწიფოს წარმომადგენელი იყოს პარლამენტის ტრიბუნასთან და სიტყვით მიმართავდეს შეკრებილებს და ხსნიდეს სესიას. განცხადება გააკეთა საქართველოს პრემიერ-მინისტრმაც აღნიშნულთან დაკავშირებით. მამუკა ბახტაძემ თქვა, რომ უმძიმესი სანახავი იყო საქართველოს უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს მთავარ ტრიბუნასთან
ოკუპანტის სახელმწიფოს წარმომადგენლის ხილვა და ეს ფაქტი რეალურად ზიანს აყენებს როგორც თავისუფლების იდეას, ასევე ქართულ პარლამენტარიზმს. განცხადება გააკეთა ღარიბაშვილმაც და ისაუბრა სესიის ორგანიზატორების პასუხისმგებლობის დასმის საკითხზე. პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმაც გააპროტესტა გავრილოვის გამოსვლა და განაცხადა, რომ რუსეთი პროვოკაციულ ქმედებებს განაგრძობს და მიუღებელია დუმის დეპუტატის პარლამენტში ყოფნა. ბიძინა ივანიშვილის გამოეხმაურა და განაცხადა, რომ დაუშვებელია საქართველოს პარლამენტში ოკუპანტის სახელმწიფოს წარმომადგენელი ხელმძღვანელობდეს რაიმე ფორუმს და ამას უნდა მოჰყვეს რეაგირება. აღნიშნული დაგმოქვეყნის ქალაქის მერმა კახა კალაძემაც და ხაზი გაუსვა იმას, რომ ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენელი არ უნდა იყოს ქვეყანაში. რაც შეეხება ასამბლეის სესიის ორგანიზატორს ზაქარია ქუცნაშვილი ქართული დელეგაციის ხელმძღვანელი და მან განაცხადა, რომ თუ ვინმეს პასუხისმგებლობა უნდა დადგეს, ის სრულად იზიარებს, სრულად შეუძლია აიღოს პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე. სულ ცოტა ხნის წინ კი მოამბის პირდაპირ ეთერში ჩვენი ჟურნალისტის შეკითხვებს უპასუხა არჩილ თალაკვაძემ, რომელმაც აღნიშნა, რომ არავის პასუხისმგებლობის გადატანას არავის არ აპირებს მართველი გუნდი და ეს ხელისუფლების პასუხისმგებლობა, მათ უნდა მოეხდინათ რეალურად კონტროლი თუ ვინ გამოვიდოდა, რადგან დაგეგმილი იყო ბერძენი წარმომადგენლის გამოსვლა. თქვენ ახლა კადრში ხედავთ იმ მასალას, რაც პარლამენტის სხდომათა დარბაზში ხდებოდა და ასევე პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე მიმდინარე მოვლენებს პირდაპირ რეჟიმის საშუალებით ადევნებთ თვალს. გადიან დარბაზზე. ჩვენ დროებით გემშვიდობებით მოვლენათა განვითარების თანავე ჩვენ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. თქვენ პირდაპირ ეთერში ხედავთ ახლა კადრებს, რა ხდება პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიასთან. ახლა კი ეთერს უთმობთ ბიზნეს პარტნიორს და მის წამყვანს ნიკა მუკბანიანს. ასევე პირდაპირ ეთერში, პირდაპირ რეჟიმში შემოგთავაზებთ ახალ ცნობებს ჩვენს ვებგვერდზე 1tv.gz-ზე და მოვლენების განვითარების თანავე ჩვენ რა თქმა უნდა პირდაპირ ეთერში დაგიბრუნდებით. დროებით გემშვიდობებით.